Party girls, don't get hurt, can't feel anything. When will I learn? I push it down, push it down. I'm the one for a good time call, phone's blowing up. Ring up my doorbell, I feel the love, feel the love. მე ვარ ივანე ქართლიშვილი, სახელობის სტუდენტური სამეცნიერო საზოგადოების კადრების განყოფილების ხელმძღვანელი საიდა ჭიაცი. მადლობაც გიხდით მოგზანებისათვის, თითოეულს აქვს. მიმედოვნებთ, რომ საინტერესო იქნება თქვენთვის დღევანდელი შეხვედრა და სანამუშაო ჩვენ შეხვედრის თავად თემას გადავალთ, მინდა წარმოგიდგინოთ ჯანდაცვის მიმართულების ხელმძღვანელი თამაზ გელაშვილი. Thomas. გამარჯობათ, ძალიან მეხარია თქვენთა შეხვედრა. მე ვარ ლევან მეტრეველი, ექიმი ვარ პროფესიით, დამთავრებული მაქვს ეს უნივერსიტეტი დიდი ხნის წინ, ძალიან დიდი ხნის წინ, მაშინ საბუნაო ფაკულტეტი ერქვა, ეხლა მედიცინის ფაკულტეტი ჰქვია, იმის რაც მე დამთავრე. მაქვს სამეცნიერო ხარისხი გაკეთებული მორფოლოგიაში, ესეც საქართველოში მორფოლოგიის ინსტიტუტში, და მაქვს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მაგისტრის ხარისხი, რომელიც გაკეთებული ემორის უნივერსიტეტში ატლანტაში, შეერთებულ შტატებში. ასევე მაქვს საკმაოდ ინტენსიური განათლება მიღებული ჯანდაცვის ეკონომიკაში, ეს არის იორკის უნივერსიტეტი დიდ ბრიტანეთში, ინგლისში. მოკლედ ჩემ კარიერის შესახებ, 10 წელი უნივერსიტეტის დამთავრებიდან ცოტა მეტი კიდე, ოდიში 10 არა 16 წელი ვიმუშავე ამ უნივერსიტეტში სხვადასხვა აკადემიკურ პოზიციებზე. ვიყავი ასევე მედიცინის ფაკულტეტის ინგლისურენოვანი სექტორის დეკანი, მე ეს სექტორი ფაქცალკე ფაკულტეტად გამოიყო, ეს იყო დაახლოებით ზუსტად გეტყვით 2004 წლამდე. 2002-დან 4 წლის ჩათვლით ვიყავი პარალელურად თბილისის საკრებულოს წევრი და ხელმძღვანელი საავადმყოფოების რესტრუქტურიზაციის კომისიას. 2004-დან 8-მდე უკვე წასული ვარ უნივერსიტეტიდან და ვიყავი საქართველოს პარლამენტის წევრი, სადაც ვიყავი კომიტეტში ჯანდაცვის და სოციალური საკითხთა და საგარეო კომიტეტი. 2008-დან 11-მდე მუშაობდი საქართველოს ელჩად რუმინეთში და მოლდოვას რესპუბლიკაში. 2011-12 წლები ვიყავი საქართველოს ელჩი კანადაში. 2012 წლიდან 13 წლის მარტის თვემდე ვიყავი საქართველოს ელჩი ბულგარეთში. შემდგომ ამის შემდეგ დაბრუნდი უნივერსიტეტში, ვარ საზოგადოებრივი ჯანდაცვის დეპარტამენტის ეკონომიკის მენეჯმენტის და პოლიტიკის მიწვეული ლექტორი, აი მიმართულების, და ერთი წელია მუშაობ თქვენ სკოლაში გარგასტობულ ჟვანიას საუნივერსიტეტო აკადემიური კლინიკის ფინანსურ დირექტორად. აი ჩემ შესახებ მოკლედ. ჩემი აქ ყოფნა დაიწყო იქიდან, რომ რამდენიმე თქვენთან აკურსობდან ამ ზაფხულს მომეწია, სულ 4 იყვნენ, მე მგონი 5. პატარა მიკროლექციის საკითხო და მე რაღაცაით გაჩნდა ინტერესი, რომ აქ მოსულიყავ. რისთვისაც მათ მადლობა ძალიან არ ველოდი ნამდვილად. ეხლა მინდა თქვენ გაგიცნოთ, ხო, სამწუხაროდ არ გამომივიდა ცალკე ყველასთან ნასნობობა, რომ აინტერესებს. ის სტუდენტები, რომლებიც სწავლობთ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ფაკულტეტზე, შეგიძლიათ ხელით საწევით დამედასტურათ, რომლებიც ხართ. კარგით, მადლობთ. მედიცინის ფაკულტეტი, კი ბატონო, ფარმაცია. სწავლობი და ჩემ ლექტორით დამდგარი. ფარმაცია, სტომატოლოგია, რეაბილიტაცია, გასაგებია. კურსების მიხედვით როგორ გვაქვს საქმე? პირველი კურსი რამდენი? აჰა. კი ბატონო, მეორე კურსი. მესამე. მეოთხე. მეხუთე. ეს უკვე სამკურნალო ფაკულტეტი, მეექვსე. კარგით. დიდი მადლობა. რატო გადავწყვიტე ხარისხზე საუბარი?
ხარისხი ყველა სექტორისთვის მნიშვნელოვანია და პირველ რიგში ჯანდაცვისთვის, ხო? ეს არის ისეთი რამ, რასაც ყველა დაწესებულების ხელმძღვანელი ფიქრობს ხოლმე, რომ მას აქცევს ყურადღებას, ზოგ დაწესებულებაში არის კიდეც ხარისხის კონტროლის დეპარტამენტი და ამ დაწესებულების ხელმძღვანელები თვლიან, რომ ამ ხარისხს რაღაცა სახით ზომავენ, აფასებენ და უწევენ მონიტორინგს. ეს მნიშვნელოვანი არა მარტო ჯანდაცვისთვის და მედიცინის ნებისმიერი სხვა სექტორისთვის. მაგრამ ჩემი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს კონკრეტული ხელმძღვანელი სრულად არაფასებს ხარისხს. ანუ როცა ამბობენ, რომ ხარისხის კონტროლს ვაწარმოებთ, ეს არ არის ხოლმე ის, რაც ადამიანებს გონიათ. ამიტომ შევეცადოთ, ნახოთ, რის გაშედგება ხარისხის კონტროლი და საერთოდ რაში გვჭირდება ხარისხის კონტროლი. როგორ ვფიქრობთ, მოდი დავიწყოთ აქედან. რა არის ხარისხი? ის მის აქედან მიკროფონში. ის მის, ხო? რა არის ხარისხი? როგორ ვფიქრობთ? ვინმე უნდა ვფიქროს? ასევე ორი გზა ავტო მის ურთიერთობის აუდიტორიასა და იმ ვერც დაჩაგულ ადამიანს შორის, რომელიც შესაძლებელია ლაპარაკი დაწყოს ეს მეوار, ერთია დემოკრატიული გზა და მეორე ავტორიტარული. ხა დავიწყოთ დემოკრატიული გზით. რა არის ხარისხი, როგორ ვფიქრობთ? აი ჯანდაცვის კონტექსში. აი თქვათ ხარც აუტოპოს დირექტორი. არჩით. კარგი, აბა, აბა თქვენ. ხარისხი. თქვა მაგა პრობლემა იყო რა. კრიტერიუმი ალბათ ამიტომ მოწმე ხარისხი. რანდომად კარგად შეესრულა. კი ბატონო, ანუ თქვენ ახერხეთ საკმაოდ სიტყვა ახსენეთ, საქმე როგორ კეთდება. ანუ აი ეს დავიბავშვოთ, კეთდება, ხო? და რამდენად კარგია ეს? ანუ როცა ვამბობთ რამდენად კარგი, რაღაცას უადარებთ ალბათ, არა? ის რაღაცა რა არის? სტანდარტი. ოკეი, სტანდარტი, ხო? ესე იგი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ რაღაც ორგანიზებულ სივრცეზე, ეს შეიძლება იყოს დაავადება, საავადმყოფო, ჯანდაცვის სექტორი, უნივერსიტეტი, რეგიონი, რაიონი, სახელმწიფო. კიდე ზემოთ, კიდე რა არის სახელმწიფო? რეგიონი, თქვა სამხრეთ კავკასიის რეგიონი, არა? ევროპის რეგიონი და სოფლი. ხო? რაღაცა ყველა ამ დონეზე რაღაც სტანდარტი უნდა დაწესდეს, ანუ სხვანაირად აზრი არ აქვს შევადარებ, არა ერთმანეთს, ხო? კიდე რამე სხვა აზრი ხო არ არის ხარისთან დაკავშირებით? ერთი იყო საქმის კეთება. ანუ პროცესში საქმის უყურებ ნამდვილად ამ საქმის კეთების რაღაცა მაჩვენებელი პარამეტრები შეესაბამება დაწესებულ სტანდარტს, ხო? შედეგი. მეორე არის შედეგი. ანუ მეორე კიდე უფრო მნიშვნელოვანი მე თუნ გითხავ, თუმცა ეს ორივე საინტერესოა. შედეგი, ხო? ანუ რა დგება ხარის აი ამ საქმიანობის შედეგად? შედეგად, ხო? ანუ ეს ორი საკონტო სიტყვა გვაქვს და მოდით აი ამ ორი სიტყვის ბალანსს უყუროთ. სხვადასხვა მაგალითებს შევეცდეთ მოიყვანოთ. თქვენც გთხოვთ მოიყვანოთ და ნახოთ რა სად როგორ არის ეს ბალანსი დაცული. ანუ არის ძირითადად პროცესის ლაპარაკი, შედეგზე ლაპარაკი თუ ორივეზე ერთად? ხო ისმის ხო? არა, ბატონო. აა, ოკეი. ეს კიდევ აუდიტორიას მივაწყოთ მიკროფონს რომ. კარგით, აბა ნახოთ ახლა შემდეგი სლაიდი. მაგეთ ხარისხის დეფინიცია. მე არ ამბობ პრეტენზია, რომ ეს დეფინიცია არის უნივერსალური. საერთოდ არ ამბობ პრეტენზია, რომ ის იმას რასაც გეუბნებით არის აბსოლუტური ჭეშმარიტება და არაფერი ჭეშმარიტების გარდა. მაგრამ მოდით მაინც ავაკითხოთ. ხარისხი არის რესურსების გამოყენების და პროცესის შედეგი. ის იზრომება, როგორც ახლა ვთქვით, შედეგებით და პროცესის ინდიკატორებით, ხო? ანუ შედეგი და პროცესი. აგრეთვე პაციენტების, თანამშრომლების და საზოგადოების მიერ გაწეული მომსახურების შესახებ პერცეფციით. სხვა სიტყვა ვერ მომძებნე, რომ დამეწერა შეგრძნებები ან განწყობები, არ სრულად არასახავდა. ანუ პირდაპირ თარგმნა perception არის. ამიტომ ბოდიშ ვირთის შიგადაშიგი რაღაც ინგლისური ტერმინები იქნება, იმიტომ რომ ერთ-ერთი დიდი პრობლემა, რაც ჩვენ საზოგადოებრივ ჯანმრთელობაში გვაქვს, არის ტერმინოლოგია. კარგით. ახლა მომსახურების შესახებ პერცეფცია. ეგოთ
კონცეფცია, ვიზია საუბარია, ანუ ვის შეგრძნებებზეა საუბარი? თქვენი ექიმი, დირექტორის, გამოფილების გამგის, ჩემი ვთქვათ, როგორც აკადემიური წრის წარმომადგენლის, რომელსაც შეიძლება როდესღაც ეს ამის შესწავლა გადავა. ვის შეგრძნებებზეა საუბარი ჯანდაცვაში? მიწმიო, ანუ პაციენტი რა. თუ ვილაპარაკებ საავადმყოფოს დონეზე, ეს არის პაციენტი. ანუ რა შეგრძნებები, რა მოსაზრებები შეიძლება გქონდეს პაციენტს, როგორ ფიქრობთ? რის შესახებ? ძალიან. მოსახურების შესახებ. რა კონკრეტულად? კმაყოფილი? აი კიდევ ერთ საკონტო სიტყვა ამოტივტებთ, ძალიან მიხარიათ, რომ პირველივე შეფსუჩი სამი საკონტო სიტყვა გამოჩნდა. პაციენტის კმაყოფილება, ხო? მე ცოტა მოგვიანებით შევხედოთ, რა რითი შეიძლება იყოს პაციენტი კმაყოფილი და რამდენად გასნობიერებული, ხო? ოდეთ ახალ დეფინიციას მივყავთ. რესურსები. ეგ რამდენიმე არის მაგალითად მოყალიბე. ფინანსური რესურსი. ჭირდება ალბათ რა პროცესი. სანამ პროცესი დაიწყო, ხო, რესურსი ქონდეს, ანუ ელემენტარულად ფული უნდა ქონდეს, შენობა უნდა ქონდეს. ასე ვთქვათ, აპარატურა და ასე შემდეგ. ამას ყველას შეიძლება ფინანსები. ადამიანური რესურსია რა. ახაც მიჭირდება. კადრები არის, ექიმი, ექთანი, ადმინისტრატორი, რეგისტრატორი, ტექნიკოსი და ასე შემდეგ. ინსტიტუციური რესურსი. დაცემულობა უნდა არსებობდეს ალბათ რა. უნებრივია, დაცემულობა მოჭირდება. თუმცა ხა შეიძლება საერთოდ არ დაგჭირდეს დაწესებულება, მაგრამ ჯანდაცვა მაინც მისი რაღაცა პროფანირებული ვერსიით განახორციელა. ნუ ხო შეიძლება ერთ საღამოს დაგესიზმროთ, თქვენ არა მერთმა დაგიფაროთ, მაგრამ ვიღაცას დაესიზმროს რეცეპტი. ახალი წამლის რეცეპტი. მეორე დღეს მოხარშოთ ეს სხვადასხვა სახის სცენარიები დაამზადოთ და ნახეთ, ჩადოთ მაცივარში და დაელოდოთ 1 3 საათი. მე სადღაც რომელსაც სატელევიზიო ინტერვიუში გამოაცხადოთ, რომ ეს არის რაღაცა magic drug და დაიწყოთ ამის გაყიდოთ და რჩევების მიცემა. ამას არანაირი ინსტიტუცია, სანამ თქვენი შემოსავალი არ აქვს რაღაცა სტრატეგიულად მნიშვნელოვან დონეზე, თქვათ თვეში 20000 დოლარზე, მანამდე არანაირი ინსტიტუტი არ ჭირდება, არა? მე როგორც რიგები დადგა, მაშინ უფრო ჭირდება ინსტიტუცია, ხო? ვიღაცა ვინც რიქს მოაწესებს ეგებს, ვიღაცა ვინც შეფუთავს ამ პროდუქტს და PR-ს გაუკეთებს, ვიღაცა რომელიც იტყვის დედა რა კარგია მომაჩი, მომარჩინა, გადამარჩინა და ვიპოვე რაღაცა გამოსავალი ცხოვრებაში, მაგრამ ამასაც, ანუ ექიმბაშობასაც ჭირდება გარკვეული ორგანიზება, ხო? რა გვაქვს კიდე? საკონელი და მომსახურება. ხო? თქვენ ჭირდება მასალები, რის საფუძველზე თქვენ ახორციელებთ თქვენ პრაქტიკას და შესაბამისი სერვისები, რომელსაც ახორციელებთ, რა, იმიტომ რომ ეს პროცესი არ წავა. გასაკეთებელია სისხლის ტესტი, შარდის ტესტი, ბიოქიმია, რენტგენო დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ. პროცესი მოიცავს ყველა ამ რესურსის გამოყენებას, ხო? და შედეგი რა არის? აი ამ პროცესის შედეგი რომ ამ რესურსებს ჩავთავთ, ჩაიქრება მექანიზმი, იმუშავებს ეს მანქანა, ხო? დავსვამ დიაგნოზს, ვერ დავსვამ, უმკურნალებთ ან ვერ უმკურნალებთ? ან ნაწილობრივ უმკურნალებ და მეერე დგება შედეგი, რომელიც გამოიხატება სიკილობასა და ავადობაში, ხო? საბოლოო ჯამში ეს არის ჩვენი შედეგი, არა? მოდიშვით ეს პირდაპირ კოპიესტით არის აღებული ერთ-ერთ სახელმძღვანელოდან, რომელსაც მე ვიყენებ პრაქტიკულად ყოველდღიურად. ეს ყველაფერი ძალიან გავს ქარხანას. აი წარმოედგინეთ ახლა Ford Motor Company, რომელიც არის დეტროიტში და უშვებს ავტომობილებს, რა. ანუ წარმოიდგინეთ, ესე იგი, კონვეიერამდე თქვენ ჭირდებათ ფული, ჭირდებათ ადამიანები, რომლებმაც მანქანის აწყობა ეწია, ჭირდებათ ბუღალტერი, ჭირდებათ დირექტორი, ჭირდებათ ხარაული ასე შემდეგ, ჭირდებათ ელექტროენერგია, მილიონი სხვა რაღაც. ეს ყველაფერი შეიკრიბება ერთად, ჩაერთვება კონვეიერი და მიდის მანქანის აწყობის პროცესი, ხო? ამ ქარხანაა ეს. პროცესი დამთავრდა, რა იქნება პირველი პარამეტრი იმისა, რომ პროცესი დამთავრებულია. რას გავზური, როგორ გავზომოთ, რომ პროცესი დასრულდა? ზამთ. მანქანა, ხო? ქართულად არ ვიცი ამაზე რა ქვია, ინგლისურად ამას ქვია output. ამ გამოსავალი. მაგრამ შედეგი რა იქნება? შედეგი ავტომანქანა არ იქნება, რა შედეგი რა იქნება?
ო გაკეთებებიც აუტპუტია, მაგრამ შედეგი საბოლოოდ ამათან ვინ მოიხმარეს? ხო? ანუ ეს იქნება კმაყოფილი, ანუ ავტომობილიზებული შეერთებული შტატებია რა, ადამიანები რომლებიც გადაადგილდებიან, მათი მობილობა იქნება შედეგი. ჯანდაცვის შემთხვევაში ინფუტზე ვილაპარაკეთ, ანუ რესურსებზე, პროცესი არის კურალობა და დიაგნოსტიკა, გამოსავალი უბრალოდ შედეგი საბოლოო ჯამში არის რაღაცა ფორმით ჯანმრთელობა ჩვენი მოსახლეობის, ანუ კონკრეტული ჯგუფის მოსახლეობის, ვიზეც ვართ მიმართული და აი ეს მანქანა, ხო? ანუ აუტპუტი რა იქნება ჯანდაცვის შემთხვევაში? მაგაზე ვილაპარაკეთ პარამეტრია გაზომის. აუტპუტი რა იქნება? Ford Motor Company უშვებს მანქანებს. ჩვენ რა უშვებს? ჯანმრთელობა საფრთხეა. აი მოსახლეობა შედეგია. მოსახლეობა პროცესია. ძალიან. არა, პროცესია. ბატონო? ეგეც შედეგია. პროცესია ეგა. ეგ შედეგია. აუტპუტი რა არის იცით? მარტივი რამე ის უნდა დაფულადე იყოს, მაგრამ მანქანას გადაეტულია რა. რამდენი მანქანა გამოუშვა. რამდენი მანქანა წავიდა ბაზარზე, რამდენი იყო წუნი და დავტოვეთ ქარხანაში, ან გადასაკეთებლად ან უტილიზაციებს, ხო? ჩვენ შემთხვევაში ავიღოთ საავადმყოფო. აუტპუტი რა არის? გაწერა პაციენტის. პაციენტი გაეწერა. ფაქტი, გაკურნება კი არა. ფაქტი რომ გაეწერა. გაწერის რამდენი ვარიანტი არსებობს? პაციენტი გაეწერა ცოცხალი და ჯანმრთელი და ბედნიერი, ერთი. მეორე, პაციენტი გაეწერა ინვალიდობით. ცოტა არ მომწონს ეს სიტყვა, ძველი საბჭოთა კლიშეა, მაგრამ ინგლისურ ვარიანტში არის disability, ანუ უნარის შეზღუდვით, გარკვეული ხარჯი უნარის შეზღუდვით გამოიყენოთ, უნარის შეზღუდვით და მესამე სიკვდილი, ხო, ლეტალური გამოსავალი. აი ეს სამი გვარი გამოსავალი, ამით რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ზუსტად პროცესის გაზომვისთვის, მაგრამ ამ პროცესმა და ამ გამოსავლებმა შედეგი რა მოგცა, ამას ცოტა გვიან უყურებთ უკვე მოსახლეობის ჯანმრთელობის საკითხს. Так. ისევ დეფინიცია ხარისხის კონტროლის. რა არის ხარისხის კონტროლი? ეს არის ჯანმრთელობის ეროვნული ამოცანების სამიზნეების, ჯანდაცვის დაფინანსების მეთოდების, ორგანიზაციული ეფექტურობის დეფინირება და გაზომვა, რომელიც გვეხმარება ხარისხის განსაზღვრაში. ესენია ესენციური პრევენციული დიაგნოსტიკური სამკურნალო სერვისების არსებობა, ასევე ანგარიშვალდებულება, სტანდარტების პრომოციის შიდა მეთოდები, რომელიც ასევე წარმოადგენს ხარისხის კონტროლის ელემენტებს. მოდით ახლა შევხედოთ იმას, რაზეც ახლა ლაპარაკობთ. შედეგი. დავიწყოთ ჯერ შედეგი, რომ მე მგონი შედეგი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პროცესი, ხო? იდეაში კი, თუმცა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იდეოლოგიური შეზღუდვები გქონდეს, არა, იმიტომ რომ ყოველთვის არ არის გამართლებული ყველა მეთოდი, რომელიც შედეგს გვაძლევს, არა? ანუ აქ ძალიან დიდი მორალური დილემა, მაგრამ ჩათვალოთ, რომ ნებისმიერი მეთოდი არის გამართლებული, სანამ მორალურ ნაწილზე გადავალთ, იმისათვის შედეგი მიიღოთ. აქ და გამოდი შედეგი უფრო მნიშვნელოვანია. შევთავაზეთ, რომ შედეგი არის მოსახლეობის ჯანმრთელობა, ხო? რა არის მოსახლეობის ჯანმრთელობა? გახსოვთ? WHO-ს ეს დეფინიცია როგორ არის? ვისაცოთ? კიბა. აი ეს, ანუ ჩვენ უნდა შევაფასოთ, რამდენად გვაქვს ეს, ან არა გვაქვს. ან რა ხარისხით არის ის ამ იდეალისგან შორს, რა? აბა ნახეთ როგორ გამოდის. აბარებო მოსახლეობის ტიპს. აი ეს არის მოსახლეობის პირამიდა, ალბათ იცით, ხო, ეს დანახიო. მოიტანე მე შეერთებული შტატების მოსახლეობის პირამიდა 1900 წელს, ანუ 20 საუკუნის დასაწყისში და 20 საუკუნის ბოლოს 1989 წელს. სტრუქტურა როგორია? რაოდენობის მიხედვით არის დაალაგებული ასაკობრივი ჯგუფები. 0-დან 20 წლამდე რამდენია? შემდგომ 5-დან 9-მდე, 10-დან 12-მდე და ასე შემდეგ. აი ეს ორი რა ქვია განსხვავდება ერთმანეთისგან? რითი განსხვავდება? ფორმა სხვადასხვა რა? ამ ფორმის სხვადასხვაობა რადგან შეგვიძლია გამოვიტანოთ? 1900-ის შედარების 1989 წელს, ანუ 89 წლის განმავლობაში რა მოხდა შეერთებულ შტატებში ისეთი? სიცოცხლის გაგრძელება გაიზარდა, იმიტომ ნახეთ, აი აქ 70 ზემოთ ძალიან ცოტა ხალხი იყო. აქ საკმაოდ დიდი რაოდენობა, ხო?
რისათვისაა მოხდა ეს? როგორ ვიქნებ? ბატონო? ურალობის ხარისმა მოიმატა რა, კიდე? ბატონო? ჯანმრთელობის რა დავაზუსტო? დაავადების პრევენცია კიდე? სოციალური პროცესები არა? ადამიანებმა უკეთესად დაიწყეს ხება რა? კიდე? ფიზიკური აქტივობა. ცხოვრების დონე ზოგადად ხო? ანუ ერთ-ერთი მაჩვენებელი კონკრეტული ქვეყნის წარმატების რამდენად ეს ქვეყანა აღწევს რაღაც შედეგებს. პირველ რიგში არის აი ეს. მე თუ გითხავთ თუ თქვა და დაგავალეს, თქვა მუშაობ სოფლიო ბანკში ან სავალუტო ფონდში ან რაღაც თქვა USAID-ში და დაგავალეს რომ თქვა ისეთ ქვეყანაში როგორც არის მალი ცენტრალურ აფრიკაში უნდა შეაფასოთ ბოლო 10 წელი ტარდებოდა ჯანდაცვის რეფორმა და რა ქნა ამ ჯანდაცვის რეფორმამ რა შედეგები დადგა ხო მაგრამ ვიდრე ჩახვალთ იქ დადგილზე ყველაფერს ნახავთ ანუ პროცესი როგორ მიდოდა ალბათ საინტერესოა წინას არ ქონდა რაღაც წარმოდგენა რა ხდებოდა ამიტომ ვიღებთ სტატისტიკას თუ ეს სტატისტიკა არსებობს და უყურებთ რა იყო თქვა 50 წლის წინ და რა გვაქვს ახლა ხო აი აქ აი ძალიან მარტივი რაღაც ხო მოსახლეობის პირამიდა უკვე გვაძლევს მარტივ წარმოდგენას იმაზე ამ ქვეყანას ჩატარდა რეალურად რეფორმა თუ არ ჩატარდა ქვეყანა უკეთესად ცხოვრობს თუ არა GDP ანუ თლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე გაიზარდა თუ არ გაიზარდა მარტივ ანუ საწყისი წარმოდგენა ამას უკვე გეკითხა რა ეხლა ცოტა წინ წავიწიოთ ავადობა ის რაც მეკითხარით ის არის მეცნიერების ნაწილი რომელსაც ქვია დემოგრაფია დემოს და გრაფოს ხო ანუ მოსახლეობის ადამიანების შესახებ მოსახლეობის შესახებ მეცნიერება ეხლა ნახოთ დაავადების გავრცელების შესახებ მეცნიერება ავადობა რომელიც სამი ორი სტანდარტული პარამეტრი იზოლირდება ინციდენტობა და პრევალენტობა ვიცით რა ინციდენტობა რა არის ხო ახალი შემთხვევების რაოდენობა გაყოფილი რასე რაოდენობას და გამრავლებული თუ თქვა პროცენტი გაინტერესებს ასე თუ 1000 კაცზე 1000-ზე თუ 10000-ზე შესაბამისად 10000-ზე ეს არის ინციდენტობა პრევალენტობა ანუ ყველა შემთხვევა ახალი და არსებულიც იგივე მესამეს ეთეაკ რეიტს ვერ მოუძებნე ქართული შესაბამისი ხო არის ეს რა არის ეთეაკ რეიტი შეტევების სიჩირე ითარგმნება პირდაპირ აი რაღაცას რისკი ახსენეთ ანუ როგორ იზომება ესა ხო ნუ პარდობიტი რისკი დაახლოებით ეს ანუ ვიღებთ კონკრეტულ დაავადებას დაავადებული ადამიანების რაოდენობა შეფარდებული იმ ადამიანების რაოდენობას რომლებიც რისკის ქვეშ იყვნენ მაგალითად თუ გინდათ გაზომოთ ესე იგი attack rate what kill to skibos უნდა დათვალოთ kill to skibo თქვა რისკი ჯგუფში რომელიც არის წეველები გადათვალოთ თქვა 1000 წეველი და აქედან ნახოთ ამ 1000 წეველი რამდენ ადამიანს გამოიჭერდა kill to skibo თქვა ციტყაზე 45 და 45 გაყოთ 1000 ხო აი ეს არის attack rate ეს არის ის რითი ზომავთ ჩვენ მოსახლეობის დონეზე ჯანმრთელობას როგორც შედეგს ჩვენი საქმიანობის აი ეს არის ძალიან საინტერესო სლაიდი რასაც უყურებთ ხოლმე როცა გვინდა კონკრეტული ქვეყნის ან კონკრეტული რეგიონის ეფექტურობა შევაფასოთ ჯანდაცვაში მაგრამ სანამ ამას გეტყოდეთ პირველი მარტივი რაღაც რა არის ცით სულ არ ჭირდებათ თქვა თუ მარტივია თქვა რაღაც აზრი გინდა შეიქმნა კონკრეტულ ქვეყანაზე სულ არ არის ხოლმე ხანდახან ავადობა საჭირო ნახოთ ძალიან მარტივი რამეა თლიანი შიდა პროდუქტი თლიანი შიდა პროდუქტი ვიცით ხო რა არის თლიანი შიდა პროდუქტი ვინათქოს რა არის თლიანი შიდა პროდუქტი იმპორტირებული ექსპორტირებული ცერტა ხო მაგრამ ეს პრო ტექნიკური განმარტებაა და უფრო ესეთი არსობრივი განმარტება რა არის ეს პროდუქტი რა ეს არის ის დოვლათი ამ შემთხვევაში იმპორტს ალბათ გამოვიცხავთ იმიტომ რომ ეს შიდა პროდუქტია ის დოვლათი რომელიც შეიქმნა ქვეყანაში კონკრეტული წლის მანძილზე როგორც სახელმწიფო სექტორში ისე კერძო სექტორში ხო ყველაფერს გვაქვს თავის ფასი მაგრამ საქართველოს თლიანი შიდა პროდუქტი არის ყველა ის რაც იქმნება ქვეყანაში და რასაც დაუსგირებულება ეს შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობის პროდუქცია ეს შეიძლება იყოს თქვათ 31-ე ქარხნის აი ეს თუ რაღაცა თვითფრინავები, რასაც აწყობენ. ხო, ეს შეიძლება იყოს აგურები, რომელსაც ეს ქარხნები უშვებენ, ეს შეიძლება იყოს
რძე შეიძლება იყოს სხვა საკვები პროდუქტები, ეს შეიძლება იყოს სერვისები. სხვათაშორის თლიანი შიდა პროდუქტი არის ის, რასაც ახლა მე და თქვენ აგვაკეთებთ. ხო? საგანმანათლებლო პროცესი. მას გვაქვს თავის ღირებულება რა, თქვენი ერთით რაღაც დაღასა სახელმწიფოებისთვის და შესაბამისად იღებთ განათლებას. ესეც არის ამ სერვისები. თლიანი შიდა პროდუქტი თავისთავად გლობალურად ის საინტერესოა, სრული მოცულობა რა, ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ სულ მოსახლეზე რამდენი მოდის. საქართველოს თლიანი შიდა პროდუქტი 1982 წელს იყო დაახლოებით $600 ერთ სულ მოსახლეზე. დაახლოებით მომდი ზუსტად ვერავერ დათქვი. დღეს არის საქართველოს თლიანი შიდა პროდუქტი $5500 რეგიონში ერთ სულ მოსახლეზე. შესაბამისად, მე შემიძლია მარტივად გითხრათ, რომ საერთოდ რო არ ვიცოდე რა რეფორმები ჩატარდა ჩვენ კომპანიაში ჯანდაცვაში, ან ეხლა რა დავდება, შემიძლია გითხრათ, რომ დღევანდელი თლიანი შიდა პროდუქტი გულისხმობს კეთეს ჯანდაცვას ჩვენი მოსახლეობისთვის. თუმცა ეს ყოველთვის ისტორია. ანუ რატო? ანუ ეს არის მიდიაში მოხდება რეალურად ეს პროცესზე. სწორედ. ანუ რა გჭირდება, აქ გჭირდება, რამდენად თანაბრად ნაწილდება ეს პროდუქტი ყველაზე, ხო? ერთია პროდუქტი იქნება ქვეყანაში, მაგრამ ის ჯიბეში ხდება მერე ეს. აი მაგალითად მე მაგ სლაიდი და თუ დამავის და გამახსენეთ, ეგვიპტე და ახალი ზელანდია მინდა რომ შევადარო. ანუ რო აიღოთ ახლა თლიანი შიდა პროდუქტის სტრუქტურა ჩვენი და აიღოთ თქვა შრი-ლანკის, თქვენ ალბათ შეხოდრიან შრი-ლანკელები, ბევრი სწავლობთ ჩვენთან, ერთ დაახლოებით ერთნაირია $5500 რეგიონში ერთ სულ მოსახლეზე. მაგრამ თუ შეხედავთ ჯანდაცვის სექტორს თანასწორობის და თანაბრობის თვალსაზრისით, შრი-ლანკის ჯანდაცვის სექტორი უფრო წინ არის ვიდრე ჩვენ. და იქ ამ კონკრეტულ სექტორში თანხები უფრო თანაბრად ნაწილდება ვიდრე ჩვენ. და ამის ბევრი მაგალითია, მაგალითად, შეერთებული შტატები თავის თლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 18% ხარჯავს ჯანდაცვას. მაშინ როდესაც კანადა ხარჯავს დაახლოებით 11%. განსხვავება დიდია, 7% საკმაოდ დიდია რა. მაგრამ თუ შეხედავთ ჯანმრთელობის მაჩვენებლებს, რასაც ხომ ელაპარაკი, ავადობა, სიკვდილობა, ხო? კანადის უკეთესი ვიდრე შეერთებული შტატების. დღეს ამ თემაზე არ მინდა ელაპარაკი, მე სხვა რამე საუბრობ, მაგრამ მაგალითად ვაკეთებ რა. იმიტომ რომ შეერთებული შტატებში თანაბრობა გადანაწილების არის რაღაცა სხვაკენ სხვაგან გაწეული. ანუ აი წარმოიდგინეთ, ღარიბი ფენა, საშუალო კლასი და მდიდარი ფენა. საით იქნება გადაკაჭული ეს რესურსები? ხო, მე შევეცადე ცოტა შეზომა შევდით, ხო? კატეგორი არ არის. ღარიბები, რა კი სიტყვა მოიტანა, მოკლედ გეტყვით. ღარიბებზე მუშაობს პროგრამა, რომელსაც თქვენ Medicaid. ანუ თუ თქვენი შემოსავალი დაახლოებით ზუსტად გეტყვით, თუ თქვენი შემოსავალი წლიური ნაკლებით $16,000-ზე თქვენ ხდებით ამ ღარიბთა ნუსხაში და თქვენ შეგიძლიათ იცარგებლოთ უფასო ჯანდაცვა, თუ მეტნაკლებად უფასოთ, ხო? პლუს ასარგებლობთ ასევე სხვა ბენეფიტებით, მაგალითად კუპონების გაძლევა და მაღაზიაში ამ კუპონებით ვაჭრობთ, ანუ თქვენ ჯიბიდან არიღებთ ამ ფულს, ანუ საკვე პროდუქტებს და ტანსაცმელს ამეთყიდულოთ, პლუს სუბსიდია გაქვთ ბინაზე, თუ თქვათ თქვენი მეზობელი რომელიც $17,000 აკეთებს წელიწადში, ის იქნება $8, თქვენ პრაქტიკულად იქნება $30 და ბევრ სხვა რამეზე კიდე. ხო? ამაზე აკეთებს ეს ხალხი სეირის. დიდრები ხიდულობენ ძალიან კარგ დაზღვევას და პლუს დიდრებს აქვს კიდე საშუალება, რომ ის თანხები, რასაც ისინი ერთდენ გადასახადებს საშემოსავლო სახით თავის ხელფასი და შემოსავლებიდან, უ იქიდან კიდე რაღაცები გამოქვით. ყველაზე შავ დღეში არის ის ადამიანი, რომელიც არის შუა საშუალო კლასის ქვედა ფენაში, ხო? აი მაგალითად ვინც აკეთებს წელიწადში $20,000. მას არ აქვს საშუალება, რომ იყიდოს სრული დაზღვევა, ის იბეგრება 30%-ით, ის იყდის ბინაში იმპულს, რაც ბაზარზე ღირს, ის იყდის ბენზინში იმპულს, რაც ბაზარზე ღირს, ის იყდის ასევე შვილების განათლების თანხას, რასაც არითა ფენა არ იყდის და შესაბამისად გამოდის რა, რომ ყველაზე დიდი ფენა ამერიკის მოსახლეობის ყველაზე მეტად არის დაჩაგრული თლიანი შიდა პროდუქტის გადანაწილების თვალსაზრისით, რაც კანადაში არ არის. კანადაში სხვა სისტემაა. ამიტომ ანუ კლიენტი შიდა პროდუქტიც არ არის საინტერესო, საინტერესო როგორ ნაწილდება რამდენად თანასწორად. არის თუ კლიენტი შიდა პროდუქტს გავცდებით და უფრო მეტად დაინტერესდებით, აი სპეციფიკა რა ხდება ამ სისტემაში, სანამ ჩახვალთ მალიში, ხო? არის თემები, საკითხები, პრობლემები უფრო სწორად, მოვლენები, რომელთა თავიდან ნაწილება შეიძლება ძალიან მარტივად. და შევხედოთ, თუ ეს ქვეყანა ამ პრობლემებს თავიდან მარტივად ვერ იცინებს, იგი რაღაცა ცუდი ხდება იქ, რა. აი წარმოიდგინეთ ქვეყანა, სადაც არ თქვა აი მაგალითად საავადმყოფო, რა, სადაც დგას კომპიუტერული ტომოგრაფია.
ხო ძალიან კარგი რამე არა? ეს არის ძვირად ღირებული მაღალი ტექნოლოგია ან ელექტრომაგნიტური რეზონანსი. ძალიან ძვირად ღირებული, ძალიან ინფორმატიული, ძალიან კარგი რამე. წესი და რიგი თამად უნდა გაზარდოს გაწეული ჯანდაცვის ხარისხი არა? მაგრამ იმავე საავადმყოფოში შეიძლება აღმოჩნდეს რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში ნოზოკომიური ინფექცია და ჰოსპიტალური ინფექცია სამჯერ განმეორდა. ამიტომ რომ შევხედოთ ახლა ობიექტური თვალით, ნოზოკომიური ინფექცია პრინციპში თავიდან აცილებადია ძალიან მარტივად. რა უნდა გავაკეთოთ? სანდარო ჰიგიენური პირობები უნდა იყოს დაცული, არა? ანუ რეჟიმი უნდა იყოს დაცული, საოპერაციოში ყველა არ შედიოდეს ელემენტარულად, უნდა სუბტავდებოდეს და სანაცია ხდებოდეს იმ ადგილებში, სადაც პაციენტები იმყოფებიან, ეს ინფექცია არ გაჩნდებოდა. ხო? ხოდა კომპიუტერული ტომოგრაფია შეიძლება რამდენიმე მილიონი რო იყიდო. ამიტომ თქვა მაღალი ხარისხის დიაგნოსტიკური პროცედურების წარმოება და შესაბამისად მაღალი ხარისხის დიაგნოზის მიღება უფრო ძვირი ბიჭდება, უფრო რთული გასაკეთებელი, ვიდრე ნოზოკომიური ინფექციების დაცილება. ხო მარტივია რა ლოგიკა. ამიტომ ვიღებთ იმ მოვლენებს, რომელიც თავი დაცილება შეიძლება და ამას უყურებთ რა რამაჩვენებელი იყო. თუ ლაპარაკობ მოსახლეობის დონეზე, ეს არის დედათა სიკვდილობა. რატომ არის დედათა სიკვდილობა თავიდან იოლა დასაცილებელი როგორ ვფიქრობთ? რატომ მამათა სიკვდილობა არ არის დასაცილებელი? ბატონო? ხო, მაგრამ აი ახლოს ხარ. ანუ ორსულობა ხო ის შემთხვევა, რომელიც დაგეგმოა შეიძლება, რა? ხო, ანუ როცა თქვა გემართება ადამიანს აპენდიციტი, ამას ვერ გეგმო რომ არ დაგემართოს. მაგრამ როცა გება ორსულობა, ხშირ შემთხვევაში ადამიანს ამის კონტროლი საკუთარ ხელშია, ხო? აქედა გამონდინარე, გეგმა ამ შემთხვევაში, როცა ფინანსურად, ფიზიკურად და სოციალურად ამის უნარი გაქვს. შესაბამისად, ადამიანი უფრო მომზადებულია. და თუ აი ამ მთელი მომზადების პროცესში, პატრონაჟის პროცესში, შენ კიდევ საავადმყოფოს ან ექიმს გიგდება ახალგაზრდა რეპროდუქციული ასაკის ქალი, ახალგაზრდა დედა, ეს უკვე პრობლემაა, ხო? ანუ ყველა პირობა ქონდა შექმნილი, რომ პაციენტი გემართა, გენახა მის დინამიკა როგორ მიდის და ეს თავი დაგეცილებია. ანუ ნოზოკომიური ინფექციის არის. ასევე ახალშობილთა სიკვდილობა. ახალშობილი გაჩნდა პრინციპში, ყოველთვის არა, მაგრამ დიდ შემთხვევაში, განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში, დაგეგმილი პროცესის შედეგად, ხო? პლუს კიდევ შობოს დეფოლტად თავშული უყურს, ამიტომ რაღაცას თვითონ იკლებს და ბავშვს აძლევს. და ამ შემთხვევაში თქვენ იღებთ რას, რომ ბავშვი, რომელიც დაიბადა ნორმალური, რომელიც წესით ნორმალურად უნდა განვითარებულიყო, რაღაცა მიზეზს გამოკვდება. ან ესეც არის თავიდან აცილებადი მოვლენა. ხუთწლამდე სიკვდილობა, იგივე ლოგიკა აქვს. ჰოსპიტალიზაციის პირველი 24 საათის განმავლობაში სიკვდილობა. პაციენტი რომ მოდის საავადმყოფოში, მოდის იმისთვის, რომ მან მიიღოს დახმარება, ხო? რასაკვირველია, თუ მას ჭირს რაღაცა განუკურნებელი სენი, რომელიც არის თავისი გართულების რაღაცა მძიმე ფაზაში, შეიძლება ის საავადმყოფოშიც მოხდეს და საავადმყოფოს გარეთაც, მაგრამ შანსი რომ ეს არ მოხდეს პირველი 24 საათის განმავლობაში უფრო მეტია საავადმყოფოში, რა? აკეთა გამოდი, როცა საავადმყოფოში ხდება 24 საათის ჰოსპიტალიზაციის მომზადება, პაციენტი სიკვდილი აქ უნდა აწყდეს დიდი ზარების რეკვა. ეს უნდა ეს ზარების რეკვა უნდა აწყდეს ჯანდაცვის სისტემა, მისე უნდა იყოს. და ესეც არ არის რთული თავიდან ასაცილებელი, იმიტომ რომ აქ emergency gap reanimacia, შეგვიძლია სხვა სპეციალისტების მოყვანა, კონსილიუმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქირურგიული ჩარევა, იგივე ლოგიკა აქვს. ადამიანი როცა მიდის ქირურგიაზე, განსაკუთრებით თუ ეს არის გეგმიური ქირურგია და კვდება ეს ადამიანი, ესე იგი რაღაცა ძალიან ელემენტარული ჭანჭიკი გამოძრა იმ ანქანას, რამაც გამოიწვია აი ეს ამბავი, ხო? აი ეს მაგალითს მოგიყვანთ. გუშინცი უყურებდი National Geographic-ზე ავიაკატასტროფების შესახებ სიუჟეტებს. რაც ბოლეს კვირა ყოველ საფაგვია ბაბე მიდის. იყო ერთ-ერთი კანადური ჩარტერული კომპანიის ისტორია, მექადან ლოცველებს აბრუნებდა ნიგერიაში. იყო თვითფრინავ თვითონ ნორმალურ მდგომარეობაში და აფრენიდან დაახლოებით 2 წუთში გაუშვა თვითფრინავ ცეცხლი და ჩამოვარდა. აღმოჩნდა სრულიად ბანალური რამ. საბურავი თვითფრინავის არ იყო საკმარისად გაბერილი. ანუ რამდენჯერმე სცადეს მისი გაბერვა, ნუ ხა ჩვენ მაგას აბრუნებს გაბერვა იულია, იმის რთულია, იმიტომ რომ მას აზოტი ჭირდება, აზოტს უშვებში. და ერთ-ერთი აეროპორტში რომელიღაც შუალედროში აზოტი არ ქონათ, კომპანია ეჩქარებდა რომ ჩქარა წავიდეთ, რომ ფინანსური ჯარი არ დაგვიკისროს, დროზე ჩაფრინდეთ, ერთხელ არ შეოსეს, მეორე მესამე ვიღაცამ გააყალბა ისე კომპანიის თანამშრომელმა და აფრენის დროს საბურავი გასკდა მაღალი ის გამო წინაღობის გამო გაუჩნდა ცეცხლი, მე ეს საბურავი შეეკეცა თვითფრინავში, ზბორბლები და გადავიდა ცეცხლის თვითფრინავს, ხო? ხო იყო ამის აცილება თავიდან ძალიან მარტივი, კაპიკების ფასადი.
ხო? ნახევარი საათით მეტი რომ მოიცადა ამ ეკიპაჟს, მოიტანდნენ იმაზოთ შეუშვებდნენ საბურავში და ეს ამბავი არ მოხდებოდა, ხო? ანუ თავიდან აცილებადი მოვლენა, იგივე ზუსტად იგივე ლოგიკა აქვს. ანუ აი ამ მოვლენებს ქვია სენტინელური მოვლენები, სულ არ გჭირდება ადგილზე ჩასვლა იმ კონკრეტულ ქვეყანაში, შეგიძლიათ შეხედოთ. მაგალითად თუ ბავშვთა ახალშობილთა სიკვდილობა მაღალია 30-ზე ზემოთ არის, ხო? ყველა ცოცხალ შობილზე 1000 შობილზე 30 ბავშვი და მეტი თუ გვდება, ჩათვალეთ რომ ქვეყანაში ჯანდაცვა არ მუშაობს. რაც არ უნდა მაღალ ტექნოლოგიური აპარატურა ედგათ, რაც არ უნდა თქვა ჰარვარდში განათლებული ექიმები ყავდეთ. რაღაცა ჭანჭიკია გამომძვრალი, ძალიან მარტივი, მაგრამ ეს ჭანჭიკი გამომძვრალია სალოთყოფოებიდან და პირველ ჯანდაცვის დაწესებულებებიდან მასიურ დონეზე. გამიგეთ? ანუ აი ამას მოყვებით პირველ რიგში. ჩვენ გახდომე ექიმებს და ჯანდაცვის ორგანიზატორებს ხშირად სწუნება იმისა, რომ უყუროთ პროცესს. ასე ძალიან მნიშვნელოვანია. მე როგორც საავადმყოფოს ფინანსურ დირექტორს შეიძლება ეს ცნობა ყოველდღურად მიშდება. პრეტენზია რომ მოვა ვინმე რუსი თქვა საავადმყოფოში რაღაცა ისე არ ხდება. როგორ ასწავლებ ჩვენთან მუშაობენ პროფესორები, ჩვენთან მუშაობენ გამოსწილი ხალხი, ჩვენ თანამშრომლებს რაღაცა დიდი ნაწილი უცხოეთში სტაჟირებას პერმანენტულად გადის. ანუ მე ლაპარაკობ პროცესზე და ამ დროს ის ადამიანი მე ლაპარაკება შედეგს. ერთი მეორეს არ გამოურიცხავს, პირიქით ერთი მეორეს ავსებს, მაგრამ არ უნდა აურიოთო, ეს არის ყველა დიდი შეცდომა ჯანდაცვის ორგანიზატორების რაც ხდება ხოლმე პრაქტიკაში. როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ვიცოდეთ შედეგი გვაქვს თუ არა კარგი. აი ავადობას როგორ სწავლობთ? აი მაგალითად აი თქვათ ახალშობილთა სიკვდილობას როგორ სწავლობთ? საიდან მოგვაქვს ეს ინფორმაცია რამდენი ახალშობილთა სიკვდილობა? საინფორმაციო სისტემა რას გულისხმობს ეს ბავშვი რომ მოხდება ახალშობილის თქვა სამშობიეროში რას ვაკეთებ? იქ აღირიცხება და მე ეს ინფორმაცია ხდება თქვა რაიმულ ჯანდაცვის გამოკვლევაში, კიდევ ხდება თქვა საქალაქოში, სამინისტროში, მე სამინისტროში. რამდენი ჭკვიანი ბატონი და ქალბატონი ის და ამას ყველაფერს აღარჩიო, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ იგივე მალი, ან განა. აფრიკის ქვეყანა. სადაც ერთულ მოსახლეზე მე ბოდიში 10000 სულ მოსახლეზე მოდის თქვა ციფრაზე 10000. და ერთი და მეხუთედი საავადმყოფო ერთიც არის მეხუთედი. ხო, არის ეგეთი ადგილები, ხო? აი როგორ უნდა მოაგროვო ეს ინფორმაცია. ხო, ფაქტია, რომ ასეთ ქვეყნებში შოგლების დედების უმეტესობა ბავშვებს აჩენენ სახლში. ხო? სადაც არის რეგისტრატორი, არ თავარი ექიმია და არც საავადმყოფოს დირექტორი. იქ რა ხდება? აი როგორ იგებავ ინფორმაციას? ხო, მაგრამ ვისგან ვაგროვებთ ამას? თქვა თუ მოკლა ბავშვი იმავს დამარხავენ იქ ისე რომ არავის არ აცნობებს ქვეყანაზე. რას ვაკეთებთ ანუ? ხო, მაგრამ შობადობა არნიშნავს სიკვდილობას, ხო? თუ თქვა დაარტყმდება იმ ქვეყანაში აღწერა საქართველოს ბოლო 8 წელი აღწერა არ ჩატარებულა და ამ დროს ჩვენ თუ ვიტყვი რომ არ ცენტრალური ქვეყანა. მალის რაღაც შეიძლება არ დაარტყმდება აღწერა. არა, ერთ საკონძულო ის ჯადოსნური სიტყვა უნდა გათქმენოთ ახლა რა. რას ვაკეთებ? სტატისტიკა ოფიციალური არ არის, სახელმწიფო ჩათვალეთ რომ ვერ მუშაობთ. ყველა კიდე უკეთეს ვარიანტს გეტყვით. გავანებოთ მალის და კოლუმბია ყველას გაგიათ, ხო? ქვეყნის დიდი რაღაცა ნაწილი მნიშვნელოვანი არის ნარკოკარტელის კონტროლის ქვეშ, ხო? კოკაინი მოხდა. იქ ამ კოლუმბიის ოფიციალური ხელისუფლება ჯარი პოლიცია ვერ ამერჩევს, ვერ პროკურატურა. იმას აკონტროლებს მაფია. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იქ ოჯახები არ იქმნება, ადამიანები ავად აღდებენ, ბავშვები არ იბადებიან. ხო? ის ისევე ტიპი კოლუმბიის ნაწილი როგორც სხვა ტერიტორიები. კოლუმბიის თავობას, ბუნებრივია და საერთაშორისო ორგანიზაციებს აინტერესებს, როგორია ბავშვთა სიკვდილობა აი ამ არაკონტროლირებულ ტერიტორიაზე. სტატისტიკა არ იწარმოება რა უნდა ვთქვათ. აგაშენად survey გამოკითხვა, ხო? გამოკითხვა ხდება როგორ? დირჩევთ, ხა თელმოსახლეობას თუ გამოკითხო, აღწერა იქნება რა. აღწერას ვერ აკეთებ ძვირია. ამიტომ რაღაცა პრინციპით, რომელიც მე გქონდა ზოგს გასწავლიო, ზოგს ესიამონობა წინ გაქვს, ვირჩევთ ამ სხვა თემი მოსახლეობის რეპრეზენტატიულ ნიმუშს, representative samples ვირჩევთ. რაღაცა პრინციპით ამაზე მე ვილაპარაკოთ თუ დრო დაგჭო და იქ სწავლობთ ამას, ვეკითხებით აი ამაზე რას ფიქრობთ, იმაზე რას ფიქრობთ. აი თქვა რამდენი ბავშვი გარდაიცვალა თქვენ სოფელში ბოლო 1 წლის განმავლობაში. თქვა ზოგი იყო 3, ზოგი იყო 10, ზოგი 15. მე რაღაცა პრინციპით გამოკვლოს რაღაც საშუალება, რა. რაც უფრო დიდი ეს sample და რაც უფრო სწორად არის შერჩეული, მით უფრო დამაჯერებელი. აი მაგალითად, მე თუ მინდა ახლა ფაც ესეთი კითხვა დავსვა. რას ფიქრობენ სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები
თამბაკოს მოხმარების შესახებ. მოწონთ მათ ეს ამბავი თუ არ მოწონთ? ხო, მე მაინტერესებს დამედის უნივერსიტეტის ყველა სტუდენტის ასაკი. რო ვიცოდე, ხო? რამდენი სტუდენტი ეჩვენთ? ამაზე 7000. 7000. ალბათ 7000. მაგრამ 8000 ადამიანს აზრი მაინტერესებს. მაგრამ მე არ მაქვს საშუალება რომ გავიქცე გარეთ და კითხო, იმიტომ რომ საშუალოც კარგი სერვისი ჩატარებ ერთ კაცზე, თავის მხრივ სტატისტიკიან კომპიუტერიანად ჯდება დაახლოებით 80-100 დოლარამდე. ამიტომ აგერ ფანტასტიკური ხალხია აუდიტორიაში და ყველას კითხავ. იქნება დამაჯერებელი? რაოდენობა არის საკმარის ერთი, კიდე რატო არ არის დამაჯერებელი? აკაშიანო, ანუ selection bias მექნება, ანუ აქ არის საზოგადოების ჯანმრთელობის ძირითადად ფაკულტეტის სტუდენტები, რომლებსაც წესით პროფილაქტიკის შესახებ წარმოადგენენ უნდა ქონდეს უფრო მაღალი პროფესიული, შესაბამისად მათი აზრი შეიძლება იყოს უფრო ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ჯანდაცვით ორიენტირებული ვიდრე სხვების, ხო? ასე, ხო? ხო, აკვარა ხალხა კურსი წარმოადგენდა. ასევე სქესი, ხო? რო გადავხედე აუდიტორიას გოგონები არ არის უმეტესობა, ხო? ქალბატონებში ჯანმრთელობის და ჯანდაცვის ძებნის мотивация უფრო მაღალია, health care seeking behavior. ანუ როცა ადამიანი ეძებს ექიმს, რომ მას თავი ჯანმრთელობა შეაფასოს, ქალებში უფრო მაღალია ვიდრე კაცებში, კაცებს უფრო სარისკო ქცევა ახასიათებს. ანუ არანაირი თქვენ არ ხართ მიხვდათ იმისა, რომ საკმაო რაოდენობაა თითქოს აუდიტორიაში, არ არის საკმარისი თქვენი პასუხი სამისოთ მეტყვა, რომ აი მედინსტიტუტის სამეცნიერო უნივერსიტეტის ბავშვები ასე ფიქრობენ. პლუს ეთნიკური შემადგენლობა, ჩვენთან ძალიან ბევრი უცხოელი სწავლობს. ეგება იმ ქვეყნებში საერთოდ რელიგია კრძალავს მოწევას, არა? შეიძლება რეჟიმი კრძალავს მოწევას. შეიძლება პირიქით რელიგია მოს მოსწია, იმიტომ რომ ეს რაღაცა გაახლოებთ ნირვანასთან, არა? ხო შეიძლება, არა? ხოდა ამიტომ არ იქნება თლაც დამაჯერებელი. ეხლა ერთი კითხვა მაქვს მე. უბრალოდ ერთი მარტივი ასეთი შედარება. როგორ ფიქრობთ? ჩვენნაირი ქვეყნების, ანუ ჩვენ ვართ საშუალო შემოსავლიანი ქვეყნების ქვედა ფრაგმენტში. ვარი ბარბი ქვეყნები საშუალო და დიდარი ქვეყნები, ხო? საშუალო ციყოფა ორივემთან ასე თქვა ჯგუფად, საშუალო დაბალ შემოსავლიანი, საშუალო მაღალ შემოსავლიანი. ჩვენ ვართ საშუალო დაბალ შემოსავლიანში. აი ჩვენ არ ქვეყნებში ჯანდაცვაში სტრატეგიული გადაწყვეტილება, მაგრამ უნდა გავატარო რეფორმა. უნდა ვიყიდოთ ფათაპარადურა, უნდა ავაშენო სავატყოფოები, უნდა ავაშენო პოლიკლინიკები. ადამიანები უნდა გავანათლო ჯანმრთელობის თვალსაზრისით. აი ეს გადაწყვეტილებები როგორ მიიღება, როგორ ფიქრობთ? კვლევების შედეგად, გამოკითხვის შედეგად თუ რამე სხვა? რამე სხვა. რამე სხვა. ჩემი გამოცდილება მეუბნება ამას. ანუ ძირითადად ორგანიზატორები ჯანდაცვის ეყრდნობიან ხოლმე საკუთარ ექსპერტიზას, არა? მე ვარ პროფესორი, თქვა, მე ვარ ექიმი, ამდენი წელი ვიმუშავე, მე ეს ვიცი. და ამ დროს ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ იცით, შეიძლება სიტუაცია სულ სხვაა. და ამას ამავდროულად ყოველკვირეულად აკეთებენ ავტომანქანების გამყიდველები, ავტოდილერები. იმიტომ რომ ხა წარმოედგინეთ, თქვენი ქვეყანა თუ არ აწარმოებს თქვა სუბ ავტომობილებს და შემოგა, ხო, შემოტანა ხო ძვირიც. იქო რაღაც გადასახადებს იხდით, რა? და თქვათ გადაწყვიტეთ, რომ აი ჩვენ მოსახლეობას უხდება მხოლოდ და მხოლოდ BMW. უხდება რა კარტოს BMW. გადაწყვიტეთ, რომ ეს თქვენ იცით, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ქუჩაში დადეს ბევრი BMW და სიტყვაზე შემოიტანეთ 1000 ერთეული BMW. თან დროს აღმოჩნდა, ვერ გაგიგეთ, იმიტომ რომ შეიძლება ეს კარტოს უხდება, კარტოს მოწონს, მაგრამ ძვირია. ამიტომ ეს რო პრობლემა რო არ შეგვნოდოთ, უნდა ჩაგეტარებეთ მარტივ გამოკითხვას, თვითონ ფუნქციონ დაგერიგებიათ მოსახლეობისთვის, ან ტელეფონზე დაგერიგებათ და გეკითხათ, აი რომელი მანქანა ექნებოდა თქვენთვის სასურველი. და შეიძლება აღმოჩნდეთ, რომ ეს BMW კი არ არის, თქვათ არის ეს Toyota, ან Nissan. ამას კარდილერები აკეთებენ ყოველკვირეულად. და თუ კარდილერი აკეთებს ამას, რა სირთულეა იმაში, რომ ეს გააკეთოს, თქვათ ჯანდაცვის სისტემის ხელმძღვანელობა, საავადმყოფოს ხელმძღვანელობა. ყოველთვის ეს ასე არ ხდება. აი ეს მინდა ასე ეს კონცეფცია მინდა ასე განვიხილოთ თქვენთან. ხო არ დაიმალეთ ზა? ცოტა უფაერობა და რა ვიცი. ხო, ეს ხება. так. აი მო რაღაცა შევხედოთ რა. დალი და კოლი. ეს და ეს. ხო, კონკრეტ ამ ორ ტერმინთან შეხება. მე ჩვენ მოვაგვირებ. ბატონო? რაოდენობა
ეს არის global burden of disease, მაგრამ დალია. აი, ის დაკავშირებს აუდა, რომ ეს დალია არის disability adjusted life years და მეორე არის quality adjusted life years. ანუ, ეხლა რა შეესაბამება? როცა ხარისხზე გვაქვს ლაპარაკი მოსახლეობის დონეზე და შედეგზე რა შედეგს ვიღებ, ხო? ამა თუ ინვესტიციით ბიზნესში ძალიან მარტივია რა. ჩავდე 1000 დოლარი, ერთ წელიწადში შემოვივიდა 2500, ანუ შემოვიდა 2500, ამ 1000-ის ჩადების შედეგად მოგება რამდენია? 2500 მინუს 1000. ანუ დაგვჭა 1500 დოლარი მოგება. მაგრამ ჯანდაცვაში ცოტა რთულია. აი წარმოიდგინეთ, ჩადეთ თქო 10 დოლარი, რამე რომელიმაც პროცედურაში და რა შედეგს როგორ ვაფასებთ? გაბედნიერდა ადამიანი გამოჯანმრთელდა, მაგრამ ეხლა კითხვა მაქვს, ესე შეგვიძლია ჩვენ შევაფასოთ ადამიანის ჯანმრთელობა? იმიტომ რომ ადამიანის ჯანმრთელობა რაღაც ინდივიდუალურია, ის არის რაღაც ძალიან კერძო და ყველა ადამიანი შეიძლება მას სხვადასხვა ფასანი ჭერდეს რა. ფულში შეიძლება იდეაში გადაყვანა ერთ-ერთი გზა არის, მაგალითად თუ თქვენ გადაარჩინეთ ჩემი სიცოცხლე როგორც ექიმმა და შემძინეთ კიდე დამატებით 5 წელი, დაახლოებით შეგვიძლია დავთვალოთ რამდენი, ასე ვთქვათ, მოგება მომიტანეთ მე. ეს იქნება ჩემი ხელფასი წლიური გამრავლებული 5 წელიწადზე. ანუ ეს გვირო. ეს რო ყოფილიყო თქვა ჩერთებულ სტადიებში, ალბათ იქნებოდა ერთი 6 შუჯე მეტი, ხო? მაგალითად ჩემი შენარჩუნებული 5 წლის სიცოცხლე და მაიკლ ჯორდანის 5 წლის სიცოცხლე ორი სხვადასხვა რამე. მაგ ჯორდანი არ უშევო ყველამ არის. ბრედ პიტია. ეს ბრედ პიტი ყველა არის, ხო? იმიტომ რომ იქ შემოსავალი სულ სხვა. მაგრამ იქნება ეს სწორი? არა, ისაც კომპასია და ხო. ანუ ძალიან ბევრი პრობლემა. პრობლემა იმაში, რომ გაგვიჩნდა ჩვენ ერთეული, რაღაც პირობით ერთეული, რომელიცაც იქნება რაღაცა ვალუტის, ასე ვთქვათ, დანიშნულება. პირველი დალი disability adjusted life years არის სოფლიო ბანკის გამოგონება. და გამტარებდა ქვეყნებში რა ატარებდნენ, ანუ ინვესტიციებს რა ხდებოდნენ, ხო? ისე როგორც ჩვენთან ძალიან დიდი ინვესტიციები გაკეთდა ჯანდაცვაში, მე აინტერესებს შედეგი რა დადეთ, ხო? გარდა იმისა, რომ აი სენტინელურ მოვლენებს უყურებ, მაგრამ ის გვიანი ძლევა შედეგს, აი ეს ბავშთა სიკვდილობა და ასე შემდეგ, ხო? ამ და მოიგონეს ეს, ანუ რომელიღა რაღაც კონკრეტული ინვესტიციის შედეგად რამდენი წელი შენარჩუნდა ადამიანის სიცოცხლის, ხოლო უნარობისგან თავისუფალ, ხო? ანუ ინვალიდობისგან თავისუფალ. მაგრამ აქ არის ერთი დიდი პრობლემა, თუმცა სოფლიო ბანკი ამას დღემდე იყენებს, მაგრამ ერთი დიდი პრობლემა. ხო შეიძლება ადამიანი გაწეროთ საავადმყოფოდან, მას არ ქონდეს გამოხატული ინვალიდობა, ანუ ის რა სტანდარტით ნიშნავს, რომ მას უნარი აქვს შეზღუდული, მაგრამ ეს ადამიანი თავსართულიდეს გამოჯანმრთელებული, ხო? ის თავსართულიდეს ბედნიერად, იმიტომ რომ თუ დააბრუნდებით WHO-ს დეფინიციას, ეს არის სრული ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა, რა. ანუ შეიძლება ფიზიკური კეთილდღეობა ადგილზე იყოს, მაგრამ სოციალური და მენტალური არ იყოს ადგილს. ამიტომ ბრიტანელებმა შემოიღეს მეორე რაღაც, quality adjusted life years, ანუ აქ უკვე იგულისხმება ხარისხი ცხოვრების. ყოველ შემთხვევაში, ერთის და მეორეს გამოსადეგეს სხვადასხვა ტიპის ინტერვენციებზე შეიძლება სხვადასხვა ეს ერთეული გამოიყენოს, მაგრამ ძალიან იური. თქვათ იყენებ დალეს, ყოველ პროგრამას ადარებთ ერთმანეთს. თქვათ ტუბერკულოზის პროგრამა და მალარიის პროგრამა. ხო? თქვათ თეორიულად დავუდოთ, რომ ორივე პრობლემა გვაქვს ქვეყანაში, ხო? და შეხედოთ, რომ თქვა ტუბერკულოზის პროგრამაში შეიძლება ერთმა ინვესტირებულმა დოლარმა ერთ ადამიანზე მოგიტანო თქვა 5 დალი, ანუ 5 disability adjusted life year, ანუ 5 ინვალიდობისგან თავისუფალი წელი და მალარიაში ერთმა დოლარმა მოგიტანო 7 წელი, ხო? 7 დალი. ფული ცოტა გაქვთ, რა სიზამ რომელ პროგრამას აერჩიეთ? რომელსაც მეტი მოაქვს, ხო? 7-იანი. 7-იანი. და ყოველთვის ესე არ ხდება. აი ესე ბადერო ქვეყანისეთ გააჩნია. ხო, ანუ გააჩნია კიდევ ჩვენზე რა მოქმედებს კიდევ პოლიტიკური კონტექსტი, ხო? იმიტომ რომ შეიძლება რომელსაც კონკრეტული პოლიტიკური პარტიის პრიორიტეტი იყოს თქვა ტუბერკულოზი და არ იყოს მალარია. ხდება ასეთი რამე, ხო? დაავადების პრიორიტეტი. და ბევრი სხვა რამე კიდე, უბრალოდ დრო აღარჩება, რომ ამაზე ვისაუბროთ. მოკლედ ესეც გვახსოვდეს. აი, გახსოვდეს რომ ვითხარ. ახალი ზელანდია და ეგვიპტე. მოკლედ ეხა დროები დაბა დრო შეხედავთ. აი ეს არის სიკვდილობის მაჩვენებელი 100-დან სულ მოსახლეზე წელიწადში რამდენი ადამიანი ხდება. ნახეთ, ფინეთი, ახალი ზელანდია, საფრანგეთი, იაპონია, ეგვიპტე, ვენესუელა, მექსიკო. მექსიკა. რომელია ყველაზე მაღალი? ფინეთი. ფინეთი.
Ahali zada de 369. Ana de debütte, ho 185 artse didia, ra. Oise. Ho 400 Ano, rasnishas debütteshi adamiani uketsa tskhoroben. Jandats uketesia, shesabamisat debütteshi naklebi khalti kvdeba. Egreya. Rato ararese. Ara, es gatruli meri 100000 sul mosakhvelze. Sartre raudenoba rogs arvas. Ara, Ano, statistika randomna. Ah, so, okay. Chavtvalo pro statistika storia. Chavtvalo teoriulo tav. Prost e statistika storia, ro qela sikpili ipo agritskhulo qela amkopanashi. Rashi gok problema. Esi ar ari po faktia ro kha. Pinet upro didare vidre vidre rane recheleba ik upro meti khalkh vdebos, da? Ra ari ko efektori. Kho da magashi esakvaro pinetchi ar varga jandatsode ekuteshi varga. Esi ra. Ხომ არა, ეცეთ რა არის ახლა. მოდით ესე ვთქვათ რა, ფინეთში ძალიან ცივოდა, ეგვიპტეში ძალიან ცხელა, რომელი უფრო მეტად ყავს ამ. არა, ცხელი იყო. ხახზე დაფულიყო, ერთეულზე მაგ რა გარაში. რა ხდებოდა? ანუ გაჩნი რა ასაკის მოსახლეობა მეტად. აგა შენად მერტყა. ანუ რაზე ეს ხალხო საუბარი? აი კიდევ ერთი საკვანძო სიტყვა, ასაკი. ანუ მე რო ეს დამეთვალა ასაკობრივ ჯგუფებში ანუ კონტროლი გამეკეთებია ასაკისთვის, კონტროლი გამეკეთებია სქესისთვის, კონტროლი გამეკეთებია გააჩნია კონტექსტ პროფესიისთვის, კიდევ სხვა რამეებისთვის, ხო მაშინ სურათი სხვა გვექნება. გააკეთეს ასაკზე კონტროლი, ცალ-ცალკე დათვალეს ასაკობრივ ჯგუფებში. აი სტანდარტიზებული ვარიანტი მივიდა სხვა. ნახეთ, ეხლა ლიდერი არის ეგვიპტე 299 და ისა რა ქვია, ახალი ზელანდია არის 254. კინეტი 267. ანუ უკვე განსხვავება, უკვე ტრენდი გამოჩნდა, ხო? ანუ რატომ მოვიტანე ეს მაგალითი? რატომ ხდება ეს ეგვიპტეში, იცი? ეხლა ამ ქვეყნებიდან ალბათ ეგვიპტის და ვენესუელის შედარება შეიძლება. აი ნახეთ. განსხვავება. დაახლოებით ერთგვარი GDP, ნუ ვენესუელას ცოტა მეტია, მაგრამ თქვა პირობითად აიღო GDP, ანუ ტრენში და პროდუქტი ერთნაირია, ხო? მაგრამ ვენესუელა წინა. ვიდრე ეგვიპტე, რატომ იცი? ეგვიპტეში ეს თლიანი შიდა პროდუქტი არათანაბრად არის გადანაწილებული ძალიან დიდ რისკში და ვენესუელაში ვთქვათ მიმოქმედებს რომ უგო ჩავესი ყოფილი პრეზიდენტი შეიძლება ძალიან არ მოგწონდეს მაგრამ წობა იყო მემარცხენე სოციალისტური და ეს რეპრესიული რეჟიმი იმას მაინც ახერხებდა რომ მეტნაკლებად თანაბრად ყოფილიყო გადანაწილებული თლიანი შიდა პროდუქტი და პლუს იქ გასათვალისწინებელია თლიანი შიდა პროდუქტის სტრუქტურა მაგრამ ეს მასაკეთ так კიდე ერთი საკითხი რაც არაპირდაპირ გზით გვაძლევს მოსაზრებას იმის შესახებ როგორი ჯანდაცვა და რამდენ ხარისხიანი ისე მოსახლეობის დონეზე ლაპარაკობ ჯანდაცვის დანახარჯები ერთ სულ მოსახლეზე თუმცა ესეც არ არის თქვათ კარგი მაჩვენებელი მაგალითად 92 წელს საქართველოს რამდენ ხარჯავდა როგორ ფიქრობთ ერთ სულ მოსახლეზე მაგრამ გურისმო როგორც კერძო სექტორს ის სახელმწიფოს ერთ სულ მოსახლეზე წელიწადში რამდენ ხარჯავდა ჩვენი ქვეყანა 1992 წელს? ნაბეტანი გმობივი 50 ადრა 50 აი 92 წელს 93 წელს უფრო სწორად თლიანი ესე იგი დანახარჯი იყო 2 დოლარზე ნაკლები ნუ მაშინ დოლარი ლარსუდრი და ეს დაახლოებით ნუ კაი თქვა 3 ლარი იყო საღაც შეიძლება ნაკლები ხო შეერთებული შტატები ხარჯავს თავის 17% მისი GDP არის დაახლოებით 55 დოლარი ერთ სულ მოსახლეზე და წარმოედ რამ ხელა რო წვიგავს. ძალიან დიდი გამოდის. 17% 55 დოლარზე. დაახლოებით რამდენი მეხუთე. თითქმის 8000 დოლარამდე კიდე ზემო. ეს 8000 დოლარსა და 2 დოლარს შორის 60 არის სხვაობაა რა. ანუ აპრიორი შეგვიძლია თქვა რომ 1992 წლის საქართველოსში ხო, ყველა ეს ეთნელური მოვლენები, რომელსაც ქონა თავიდან აცილებადი მოვლენები იყო, მათი სიხშირე ძალიან მაღალი. ხო. ასევე ვანგარიშობ თხოვე უყურებთ საფრთხეების რაოდენობას 100000 სულ მოსახლეზე, სამედიცინო პერსონალის მოცულობას 100000 სულ მოსახლეზე, ეს ბოლომიდან. ხო, რაც პრომეთ ექიმია იდეაში უფრო კარგად არის აქ მე ხო ქვეყანაში. აი მაგალითად, იგივე მალიში 100000 სულ მოსახლეზე მოდის 2 ექიმი. როგორ ფიქრობთ, რამდენი მოდიოდა საქართველოში 1998 წელს? 68.
მოდი 62. რითიც ვიყავით მსოფლიო ლიდერი 100,000 მოსახლეზე ექიმების რაოდენობით. მაშინ როცა ევროპაში ყველაზე მაღალი ქონა იტალიას 48, შეერთებულ შტატებში მაგ პერიოდში ყავდა 35 ექიმი. ანუ 98 წლის პერიოდი რო გავიხსენო ჯანდაცვის სექტორი იძლეოდა ეს 62 ექიმი იმ შედეგს, რასაც თქვა 35 ექიმი შეერთებულ შტატებში. არა, მაგრამ არ მეორე უკიდურესობა ხო ქვემოთ, როცა ორი ექიმი ვერანაირად ვერ მოქცევს, რაც არ უნდა კარგი ექიმი იყოს. ანუ ამასაც უყურებ, როგორია განაცელი. კიდე აქ აი რა ექიმებზე ჩამოვარდა ლაპარაკი. აი ამ რესურსების თვალსაზრისით კიდე რას უნდა შეხედოთ? რაღაცის შეფარდებას რაღაცა ადამიანური რესურსების კულესო ჯანდაცვაში. ვიბაცის რაოდენობას ვაფარდებთ ვიბაცის რაოდენობას. ექთანი. როგორ ფიქრობთ, როგორია ხა საქართველოს ექიმი ექთანი შეფარდება? ექიმები მე. რამდენი ექიმი ექთანი მოდის ერთ ექიმზე? ერთ ევრო ამეთეთ. და ჩერტებულ შტატებში არის ერთ ექიმზე მოდის დაახლოებით 5 ექტარი, ისრაელში გონე 4. ხო? ახაც პრობლემა გვაქვს. ანუ აქედან რა ლოგიკა მოდის, რომ ხშირ შემთხვევაში ექიმს უწევს ექთნის საქმის ექთანს უწევს ექიმის საქმის გაგდო პირიქით, ხო? ანუ ძალიან არ გვოვლია პროპორცია ახაც. ანუ ესეც გვაძლევს რას ექთნის მომზადება და მისი საქმეობა უფრო იაფია რა. ანუ ფაქტობრივად ეს გამოს ექთნის რესურსი როცა შემცირებულია, შენ უფრო ძვირადღირებულ რესურს იყენებ, უფრო იაფიანი საქმეს აკეთებდა, რაც არის აბსოლუტური ნონსენსი. ნუ დანახარჯებზე ვისაუბრეთ, დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს ხარჯავს 8.12% ლიანის შიდა პროდუქტის. $5,500 ჩვენი ძლიერ შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე. რამდენ გამოდის 5,500%? ანუ 1% გამოდის 5,500-ის 50 რამდენი? $55, ხო? ეს გამრავლებული დაახლოებით $400-$420 ხარჯავთ ერთ მოსახლეზე. ნახეთ რა ხალხი ნახტომია. 1994 წელს, ანუ 20 წლის წინ ჩვენ ხარჯავდით $2. ხო, ანუ 220 ჯერ, თითქმის 220 ჯერ მეტი. ხო? რამაც ბუნებრივია გამოიწვია აი სენტიმენტური მოვლენების შეერევის შემცირება, საკმაოდ მეტი. ეხა პროცესი, ეხა გადავიდეთ პროცესზე. აქამდე ჩვენ ლაპარაკობდით შედეგებზე. პროცესი ამ შემთხვევაში რა არის? აი ეს Ford Motor Company როგორ მუშაობს? რესურსები როგორ შედის, მე როგორ ხდება, თქვა თან მანქანების აწყობა და მე როგორ გამოდის, ხო? ამ პროცესს სხვადასხვა პარამეტრები აქვს, მაგრამ კლიენტებს შეფასება რითი აქვს? ერთი თვით შეფასება, ხო? Ford-ის, თქვა დირექტორთან საფშე დაждდება და შეხედავს სიტუაციას და იტყვის, ეს პროცესი კარგად მიდის, ამან უნდა მოხდეს კარგი შედეგები თუ არა. ანუ შედეგს ჯერ ვეხედავ, შედეგი დადგება ერთ 5 წლის მე, როცა მთელი ამერიკელი არის, იქნება ბედნიერი Ford-ის ხარისხით, რა. მაგრამ დღეს უყურებ პროცესს, იმიტომ რომ შედეგი არ არის ახალში. ამდა პროცესში შეხო დაახლოებით იცი თქვა ისო სტატისტიკურა რომ მაღალ კვალიფიციური მუშა უფრო კარგად უჭერს იმას რა ქვია ქანჩს ვიდრე დაბალ კვალიფიციურია რა და როგორც თქვენ დაინახავთ რომ ვიღაცა დაბალ კვალიფიციური მუშა მიიღო უკვე პროცესს გააჩერებ ძარ ჩამოკრავ გაჩერდება კონვეიერი ამ მუშას ან გაუშვებთ სამსახურიდან ან გადაამზადებთ და დააბრუნებთ ისე თუ ხედავთ რომ თქვა ინჟინერი არის მწვალი ისე ჩერდება კონვეიერი ინჟინერი ალბათ როგორც წესი დატოვებს სამსახურს და ის ადამიანი ისე დაეკერო ისე დატოვებს სამსახურს აი მოთ დახლებს და ჩაერთვება მაგარ, ხო? თუ შეფასება. მეორე არის საინტერესო რამე, რაც ჩვენთან საქართველოს რეალობაში დიდად პრევალენტური არ არის, ეს არის peer review. აი მაგალითად, საუბრობს რაც მე მუშაობ. ერთია ჩვენ როგორ ვაფასებთ ერთმანეთს, მეორე აი მესამე პუნქტია აკრედიტაცია და სახელმწიფო ინსპექტორება, სამეთრო ვიღაცებს აგზავნის, რომლებს გვამოწმებენ. მაგრამ აი ეს მეორე როლი არის ამოვარდნილი. ხო იქნებოდა ძალიან კარგი, თქვათ რომელიღაცა სხვა კონტექსტში თქვა ბათუმიდან, რომელიმე კლინიკის დირექტორი და მისი ხარისხის კონტროლის სამსახურის უფროსი გადაეხადა მათთვის ან კერძო კომპანიას, ან სახელმწიფოს თანხა და შემემოწმებიან. იმიტომ იმან ხო ყველა ხოლმე ვიცი, სადაც შეიძლება რაღაცა დამალოს საავადმყოფო დირექტორმა, რაღაცა გაფუჭებული საქმე მიაფუჭეჩოს რა. იმიტომ რომ ყველაფერს სახელმწიფო ხო ვერ მოიცავს. დიდ ქვეყნებში იქ სადაც თქვა შეიძლება მოვიდეს რომელიღაც საავადმყოფო დირექტორი, რომელსაც ქვენ არ იცნობთ. და შესაბამისად ინტერესთა კონფლიქტი ამოვარდება, ეს მექანიზმი უფრო მუშავს. საქართველოსში ცოტა რთულია, იმიტომ რომ ძალიან პატარაა, ძალიან კლაუსტროფობიული სიტუაციაა. მაგრამ მე ვისწავლე პრაქტიკულად საავადმყოფოების დირექტორის 90%. ანუ ვინც არ უნდა მოვიდეს, რაც არ უნდა ის პატიოსანი იყოს და მეც მაინც რაღაცა ეჭვი რომ შეიძლება თქვა ჩვენ ინტერესები გადაიკვეთოს, არის ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, აქაც არსებობს ასე ვთქვათ ინფორმაციის რაღაცნაირად გაფილტვის საშუალება ისე,
რომ თანასწორმა შეგაფასოს, იმიტომ რომ როგორც წესი ეს მუშაობს ხოლმე. აი მაგალითად სტატიას რო გააგზავნებ ხო ლანცეტში, ლანცეტიც ყველა სოფლიოში ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო ჟურნალია. ამ სტატიას უგზავნიან სათაურის პროფესორად ავტორის, ქვეყნის, უნივერსიტეტის მოშორებით, ანუ მარტო სტატიას აღებულს, ჩემნაირ ადამიანებს. სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ბანგლადეშში, შეიძლება სადღაც ლონდონში. ი ჯერ აფასებენ ისინი და მე უკვე იწებს სარედაქციო კოლეგიამ ჯერობას იმაზე, აი ეს სტატია დაბეჭდოს თუ არა. აი ეს მექანიზმი თვლიან დავარდნენ ჩვენ. რეგულაციები კონტროლი გადასარევი მაგალითი არის FDA, Food and Drug Administration, შეერთებულ შტატებში, რომელიც ახდენს ყველა საკვები პროდუქტი, რომელიც იწარმოება და იმპორტირდება შტატებში და ყველა საკონტროლო საშუალებების და სადიაგნოსტიკო საშუალებების ტესტირებას, რამდენად კარგია ის. ეს არის უსაშუალო ძვირი პროცედურა. მაგალითად, წარმოების რეგისტრაციის ლიცენზირება გრძელდება 10-დან 15 წლამდე, მაგრამ ეს არის პროცედურა, რომელიც იცავს ამერიკის მოსახლეობას და არ პირდაპირ ისინი სხვა ქვეყნების მოსახლეობას, იმიტომ რომ პრესტიჟი ამ სტრუქტურის იმდენად მაღალია, რომ მაგალითად ჩვენ ამ ვთქვათ, FDA-ს დასკვნას ვიღებთ ხოლმე და აღარ ვიწყებთ იგივე პროცესს თავიდან, იმიტომ რომ ელემენტარად ვერ დავიწყებთ ძალიან ძვირი. ტექნოლოგიების შეფასება. ტექნოლოგიების შეფასება აუცილებელია, იმიტომ რომ უნდა იცოდეთ თქვენ საავადმყოფოში რა შეგაქვთ, რა ტიპის აპარატურა შეგაქვთ. ამას თალკეა ვთქვათ სტრუქტურული ერთეული გააკეთებენ და კლიერობაში ჯანმრთელი სოფლის ორგანიზაცია ხელმძღვანელობს. ამას გამოვტოვებთ თქვენის ნებართვით. აი ტექნოლოგიების შეფასება, საინტერესო ისტორია. რამდენიმე წლის წინ, ნუ დაახლოებით 10-12 წლის წინ Wakefield-ი არის ასეთი ექიმი, შეერთებულ შტატებში საკმაოდ ისეთი პრესტიჟული ექიმია, პროფესორი, რომელმაც ნახა 12 ბავშვი თავის კლინიკაში, რომლებსაც ჰქონდათ საჭმის მომნელებელი სისტემის ბალს პრობლემები და აღმოჩნდა, რომ ამ ბავშვებში არის ასევე აუტიზმი. 12-დან 10 ბავშვს განუვითარდა აუტიზმი. ღრმად რო ჩაეკითხა მშობლებს, აღმოჩნდა, რომ ყველა ამ ბავშვს ჰქონდა MMR-ი გაკეთებული, ანუ mumps, measles, rubella. ცეთელს კიდე ორი ინფექციის სერაპია. აც და გამოიტანა დასკვნა, რომ რასაკვირველი დაასაბუთა სამეცნიეროდ, რომ ცეთელას ძირამდე გაცრა წარმოადგენს რისკ ფაქტორს აუტიზმისთვის. ნუ საშინელი ის არის, ხო? სტეიტმენტია რა. და წარმოიდგინეთ ერთის ხრივ რამ ძიმეა მშობლისთვის, რომელმაც გაიგო აი ამ დაავადებული ბავშვის შობელმა, რომ აუტიზმი მის შვილს განავითარდა იმის გამო, რომ ამ შობელმა მას ხელი მოკიდა, წაიყვანა ექიმთან და აცრა. და მეორე ხრივ რამძიმე ამის მოსმენა ჯანდაცვის მინისტრისგან, ხო? რომ მას ჩაუვარდება ეხა ცითელას ვაქცინაცია და შეიძლება მომავალ წელს დაავადდეს ძალიან ბევრი ბავშვი ცითელად. დაბეჭდა ეს სტატია ლანცეტმა. რა აღმოჩნდა? აბსოლუტურად არაადეკვატური დიზაინი ჰქონდა ამ კვლევას. მან კვლევა ჩაატარა მხოლოდ იმ ბავშვებში 12 ბავშვი, რომელიც მის კლინიკაში მიიღო. ანუ კვლევა იყო აბსოლუტურად მცდარი. მაგრამ შედეგი რა მოიტანა? ამ კვლევით მოხდა ტექნოლოგიის შეფასება, ტექნოლოგია ამ შემთხვევაში აცრა და კვლევა თქვა, რომ ვიცით, ეს აცრა არ გა, საშიშია სიცოცხლის, საშიშია ჯანმრთელობისთვის. იმ წელს ამერიკაში და დანარჩენ მსოფლიოში იყო ძალიან ძლიერი ვარდნა ცითელას ვაქცინით მოცვის. ჩვენ ცხონა ერთ-ერთი ეპიზოდი იქ სხვა რამე იყო, ტეტრაპლეგიაზე იყო საუბარი. ანუ ეს არის ტექნოლოგიის შეფასება, თქვა ნეგატიური ვარიანტი. პოზიტიური არის ენდოსკოპიური ქირურგია, ყველა მის ხო? ლაპარასკოპიური ქირურგია. ასე 20 წლის წინ ითვლებოდა, რომ ტრადიციული მიდგომით მუცლის ბრუს გასნა, თუ ნებისმიერი სხვა ბრუსი, უფრო, ასე იაფია, უფრო უსაფრთხოა და ამაზე მე მაგ ძალიან ბევრი ქირურგის საკმაოდ დასაბუთებული შეძლება მოსმენა. ეს ლაპარასკოპია ველი შეზღუდული გაქვს, შეიძლება რაღაც დააზიანო პარალელურად, იმიტომ რომ ვერ ხედავ ყველაფერს, რომ ძვირია. საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ლაპარასკოპია აი დალით თუ ვისარგებლებთ disability adjusted life here უფრო ეფექტურია ფინანსურადაც და პრაქტიკულადაც, განსაკუთრებით ფინანსურად. და პრაქტიკულად იმის გულის უფრო მეტ წელს იძლევა, უფრო იაფად. ანუ უფრო მეტ წელს გადაარჩენს ადამიანებს უფრო იაფად. შეიძლება თვითონ ტექნოლოგია შეიძლება ძვირია, მაგრამ სამაგიეროდ ლაპარასკოპიის მიერ მეორე დღეს გაწერ პაციენტს სახლში. და ტრადიციული ქირურგიის მიერ 6-7 დღე უნდა დააყოვნო, ხო? ის ყოველი დღე რაღაც თანხას იღებს. так. ეს გამოვტოვოთ. ან ფოლსორული ეფექტები და გელაბარგოთ ვიხალ მიხდი რომ დაგავით. ესეთი წინადადება მაქვს და მოდით კენჩის ფრით ორი გზა შეთანხმების მიღწევის კონსენსუსი და კენჩის ხრა. კენჩის ხრა არის დემოკრატიული, ხო? ვიღაცა მომხრევი და წინამდები კონსენსუსი რა არის? კონსენსუსი.
სენსუს არ გძნობა, აზრი? კო, საერთოდ, ხო? ანუ შეიძლება რაღაცაზე შევთო. ეხლა მე მაქვს თქვენთან ესე წინადადება. ხუთი წუთით დავისვენოთ, ხო? ის ვის დაბრუნდებიან ხუთი წუთის მერე. გავაკეთოთ დაახლოებით ერთი 20 წუთი კიდე ვისაუბროთ, პატარა ექსპერიმენტს ჩავატარებ და მე დავამშვიდობებით ერთმანეთს. როგორ ფიქრობთ? 5 წუთი დასვენება, 20 წუთი შემდეგ მუშაობა, ხო? ანუ 25 წუთი. ვითვლის რომ ეს არის მისაღები წინადადება, ხელის აწერა გავიდას. ალო, ვინ არის წინააღმდეგი? წინააღმდეგი? თავი შეიკავა? კარგი, ხედავ, თქვენთან ესე წინადადება. აი, ეს არის ფორმა, რომელსაც მე ყოველი ლექციის ან კურსის შემდეგ თხოვ ხოლმე სტუდენტებმა შეასრულო. მარტივი რამეა რა. ანონიმურია, არაფრის დიდებით თქვენ სახელები გვარი არ დაწერთ, არც კურსი, არც ფაკულტეტი, ამენ არაფერი. 10 კითხვაა. აი ნახეთ, თითო კითხვას აქვს 3 სავარაუდო პასუხი. ამ 3 პასუხიდან პირველი, ანუ დადებითი პასუხი ფასდება 10 კულით, მეორე სადაც საშუალო 5 კული და მესამე 0-ით. ხო? ეს კითხვები ეხება ამ ლექციას, ეს კითხვები ეხება მე. თხოვნა რა პასუხსაც აარჩევთ, ანუ პირველს, მეორეს და მესამეს, აი ჩილებით იქ დასვით ჯვარი, ან X-ი. ამის პასუხს, ამის შევსებას დაჭირდება ალბათ 1 წუთი 2 მაქსიმუმ. თუ ძალიან დიდი სურვილი გექნათ კიდე ქვემო თავისუფალი სექცია, სადაც რაღაცა სურვილს ან პრეტენზიას ან შენიშვნას მიაწერთ, მაგრამ თავარი ახლა აი ეს 10 კითხვაზე შედეგი მომცეთ რა. და მე პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ ამის მერე, ოკეი? ეხლა აქ მაქვს 30 ფორმა, თქვენ გაცილებით მეტი ხარ. ამიტომ რაღაცა პრინციპით სადარე ორგანიზატორები. ხო. რამდენი კაცი იქნებით აქ დაახლოებით? 50 პატარა. ანუ ყოველ მეორეს მიეცეთ. მე ნახოთ რატო ყოველ მეორეს. 5 წუთის მერე რო დაბრუნდებით აუდიტორიაში, ეგება შევსებული კონდეთ და ორგანიზატორებს ჩააბაროთ და არა მე. აი ესეც გამახსენეთ, რატო არა მე. კარგით? მადლობა. ეხლა რა ხდებოდა ჰოუთორნში? ჰოუთორნი არის პატარა ქალაქი შეერთებული შტატების სამხრეთში. ეს ამბავი ხდება 1827-დან 32 წლამდე. აი ეს ადამიანი, ვისაც ხედავთ სურათზე, არის პროფესორი ალტონ მაიერ. ავსტრალიელი წარმოშობით, რომელმაც დავის დიდი ცხოვრების დიდი ნაწილი გაატარა ჰარვარდის უნივერსიტეტში, იყო ბიზნეს სკოლის პროფესორი. მან ჩაატარა კვლევა ერთ-ერთ ელექტროაპარატურის წარმოებულ კომპანიაში, მეგონა ეს იყო South Electric. კვლევა მდგომარეობდა შემდეგში. აიღეს ორი საანქრო, ზუსტად ერთნაირი. ანუ ერთი ზომის გვერდი-გვერდ. სადაც მუშაობდა ერთ-ერთი რაოდენობის მუშაო. პირობიტა დავიღოთ 90 მუშა ტიტოში. ასაკობრივი გადანაწილება ამუშებისა იყო ერთთანი, ნუ ასაკობრივი თქვა ზღვარი იყო რაღაც ასაკი და რაღაც ასაკი, ამითაც გავდნენ ერთმანეთს. სქესი ასევე იყო, სქესობრივი ბალანსი იყო ერთ-ერთი, თქვა 50-50 ავიღოთ ქალები და მამაკაცები. განათლებაც იყო თქვა საშუალო სპეციალური, ანუ ქონდა ჩვენი კარგი ტექნიკუმი დამთავრებული. და დაიწყეს ექსპერიმენტი. რატო ორი ასე ერთმანეთს მსგავსი პოპულაცია? იმიტომ რომ უნდა დერჩი ჩაეტარებინათ რაღაცა ჩარევა, ენახათ რა ეფექტი დადგა და შეედარებინათ იმ ჯგუფისთვის, სადაც ჩარევა არ ტარდება. ეს ყველა მიცით, ჯანდაცვის ასე ვაკეთებ, თქვა წამას რო ვცდით, ვიღებ კეის ჯგუფს და საკონტროლო ჯგუფს, სხვა მას კეის კონტროლ სტადია რა. ანუ საკონტროლო ჯგუფს ან არაფერს არ ვაძლევ, დამოვაძლევ პლაცებოს და იმ ინტერვენციის ჯგუფს ვაძლევ იმ კონკრეტულ წამას, რომელსაც ვცდით. ანუ აქ ახალი არაფერი არ იყო. აინტერესებდათ რა? საკითხი იყო რა, რომ თუ ამ კომპანიის პატრონები, მე პატრონები, გაუმჯობესებენ სამუშაო პირობებს, რა ეფექტს იქონიებს ეს პროდუქტიულობას? ანუ უფრო მეტ აპარატურას გამოუშვებენ, უკეთესი ხარისხის, თუ რა მოხდება? აი ესეთი რაღაცა. სამი თუ რამდენ გამოდის, 5 წელი დაგდებოდა ეს ექსპერიმენტი და რა გააკეთეს? სამიმაში ჩარევის ჯგუფში, ანუ ინტერვენციის ჯგუფში გააკეთეს უკეთესი განათება. შკედლები შეღებეს ლამას ფერებად. იატაკზე გამოცვალეს იატაკის საფარი, ანუ შეღებეს და ამ კარგი საფარი გააკეთეს და შეღებეს. გამოჯობესეს ის ინვენტარი, რაზეც მუშაობდნენ მუშები, თქვა მაგიდას თავი უკეთესი დაუდგეს. დადგეს გარშემო მცენარეები.
შეამცირეს სამუშაო საათები, თუნდა დაწყებული 9-ის დამთავრებული იყო 6-ზე მთავრდებოდა 5-ის ნახევარზე, რაც ასევე კარგია რა მუშისთვის რა. გაზარდეს ლანჩის დრო. ლანჩი გახდა უფასო. გაიზარდა ასორტიმენტი, თუ თქვათ ქართული პარამეტრი, თუ თქვათ, თუ ადრე იყო მხოლოდ გრეჩას გაქვი ქართულად. ციციბურას პაპა, ეხლა გაჩნდა ციციბურას სოსისი, ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპური რაღაცას. ანუ კვების პროდუქტების მომარაგებას გაიზარდა. პლუს აი ამ საინტერვენციო ჯგუფში გაიზარდა ბენეფიტები, ანუ ადრე თუ ეს მუშაობა გახდებოდა და ექიმთან საკუთარი ხარჯით მიდიოდა, ეხლა კომპანია ოპტი და უკვე. პლუს შეხედეს რომ მუშები რომლებიც კარგად მუშაობდნენ პატრონმა კომპანიის, მათ გადაუხადა კვალიფიკაციის ამაღლების კურსებზე tuition fee, ანუ გადასახადი. ანუ მათ ჯიბიდან ამოსაღები არ იყო ეს, ხო? პლუს გაუკეთეს, ხო, გაუხანგრძლივეს შეგულება თუ იყო თქვა 20 დღე გახდა 30 დღე. პლუს რაღაცა გარკვეული პერიოდულობით თქვა იმ სამკროს ხელმძღვანელი მუშას პატიჟებდა თქვა სადაც 6 თვეში ერთხელ რესტორანში უფასო ბუდზე. და ამ რესტორანში ხო მე ცოტა უტრირებას ვეწევი, მაგრამ აი შეკრები მუშებს ეკითხებოდი, აი თქვენას მიგოთ, აი რა ჯობია ჩვენთან შეცვალოთ კიდე, რა გავაუმჯობესოთ რა, უკეთესად გავაკეთოთ, რომ თქვენ კარგად იგზნოთ თავი და ამ წარმოებამ კარგად იმუშაოს და ვაჯობოთ ყველას ამერიკაში, ყველაზე მაგრები ვიყოთ ჩვენ, ვაჯობოთ თქვათ იმას, რა ქვია, General Electric, ხო? General Electric-ი ყველაზე დიდი კომპანიაა, ხო? რომელიც მაცივრებს უშვებს და ტელევიზორებს და რასა, ხო? ეს ყო South East Electric რაღაცა ეს. აი რა, მოდით ამერიკაში ყველაზე მაგრები ვიყოთ ჩვენ. ერთი წლის შემდეგ ეფექტი დადგა შემდეგი, რომ პროდუქტიულობა პირველ ჯგუფში, ანუ ინტერვენციის ჯგუფში გაიზარდა მკვეთრად. და პრინციპში ეს ხო ძალიან კარგი შედეგი. ანუ მუშებმა იმისთვის, რომ მათზე არა მარტო ზრუნავს ადმინისტრაცია, მათ კეთილდღეობაზე, მათ ჯანმრთელობაზე, მათ კვებაზე, სამუშაო პირობებზე, არამედ ზრუნავს მათ შვილებზეც. იქ ცოტა სუბსიდია გაუგეთა და კოლეჯში სწავლის ფულის ნაწილი გადაუხადა. და რაც ყველაზე მთავარია, ეს კონკრეტული საწარმო მათ აზრს ეკითხება. და თქვენ როგორ ფიქრობთ? ანუ ადრე თუ რაღაცა გარიპულები იყვნენ და თავს ცუდად გრძნობდნენ, ხო, ეხლა ნახეს, რომ თვითონი მუშა არის რაღაცა კონკრეტული ფუნქციის მატარებელი, რომ მარტო ის პატრონი კი არ არის ამ კომპანიისა, ვინც რეალურად არის პატრონი, ამერ თვითონ არიან ამ ეს პატრონი. მაგალითად, Ford Motor Company რამდენჯერმე ვახსენე. ხო, Ford Motor Company, Henry Ford Machine. ონდა Ford-ის ოჯახია ეს პატრონი, მაგრამ აი გარწმუნდა, მე შევხვდრივა რამდენიმე მუშას და ინჟინერს Ford-ის, რო კითხოთ, სად მუშაობ? უცებს ახემუნათება და გეონებია ჩვენთან იქ Ford-ში. ანუ ისინი თვლიან რომ Ford-ი მათია და რეალურად მართლა ასეც არის. რო შეხედოთ ახლა Ford-ის მიერ მიღებული მოგების გადანაწილების სქემას, ის არ მიდის იმ ერთი Henry Ford-ის შულთაშვილის ჯიბეში. დიდ უმეტესი ნაწილი მიდის სხვაგან. მიდის მუშებთან, მიდის ინჟინერებთან, მიდის იმ კონკრეტული ქალაქის დეტროიტის განვითარებაში და ასე. მოდი აი ესეთი რაღაც მოხდა, ხო, ბუნებრივია რა. რაც ასულ გააკეთებ ადამიანებს ამას ადეკვატურად პასუხი არ და პროდუქტიულობა გაიზარდა, ანუ მეტ პროდუქციას უშვებდნენ უკეთესი ხარისხის, რაც კომპანიისთვის იყო სრულიად მომგებიანია რა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც შემოთვალე, უფრო ნაკლები იყო ღირებულები, ვიდრე ის მოგების ზრდა, აი ეს მარგინალური ზრდა, რაც მიიღო კომპანიამ. იმიტომ მეტი გაყიდა და უფრო მაღალ ფასზე. კარგია რა. მაგრამ თემი აი ამას ყია ჰოლთორნის სასწაული. რა მოხდა ესე? მეორე ჯგუფში ზუსტად ორი წლის მერე მეორე ჯგუფში როდესაც არაფერი არ გაკეთებულა, არც აღებები შეუღებია, არც ამუშავო საათები შეუცილეს, არც სუბსიდიებიც, არაფერი არ მეუცეთ მეორე ჯგუფში. ზუსტად იგივე პროდუქტიულობა მივიღეთ. ამას ყია ჰოლთორნის სასწაული. რა მოხდა როგორ ფიქრობთ? არა, კონკურენცია არ ფიქრობ შე არა. ორივე ჯგუფი ერთადერთი აგიო ქარხანაში მუშაობდა, ერთს გაუკეთეს, ცხოვრება აუწეს, მეორეს არა. მაგრამ მეორე ჯგუფს დაიწყო კარგად მუშაობა. არა, კონკურენცია არ ფიქრობ. მაგრამ ძალიან სუნდა. კარგი ცხოვრება. სურვილი. არა, ეს გაუჯობესებული რო შეებო. არა, მეორე ჯგუფი რა შეებო, არა, ხომ გაუჯობესებული. გაუჯობესება ისაც ხონდა, მაგრამ არა. იმ გაუჯობესება. მოთხოვნა. ნახეთ რომ იმათ დაუფასდათ მუშაობა. ხო, ანუ მოეწონათ ეს ამბავი, იცით? ერთია რომ გაჩნდა რაღაცა success story და მოდი რა მეც კარგად ვიმუშავე, ეგემა მეც გადმომხედო, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი რა იყო, იცით? ეს არა. უფრო მნიშვნელოვანი იყო რომ იმ მუშებმა ორივე ჯგუფმა მუშების იქნეს რომ ნახე ხელმძღვანელობა ზრუნავს ჩვენს. ანუ ჩვენ მნიშვნელოვანები ვართ. ჩვენ ვართ ჩვენ გარეშე ეს არის იარსებს ქარხანა, ეს სამყარო არის იარსებს. ნახეთ რა კარგები ვარ. აი ეს ეფექტი დადგა რა. ანუ რატომ მოვიტანეს რომ აი ამ შეზიმა რა ქვია კვლევა გამოაჩინა რა როგორც კი
დიდ საწარმოში ხელმძღვანელობა დაიწყებს თავის თანამშრომლობის ზრუნვას და მათ აქცევს ჩართავს პროცესში და ისინი იქცევენ აი წარმატების მონაწილედ, პროდუქტიულობა ძალიან იზრდება. იგივე შეიძლება გავაკეთოთ ნებისმიერ ჯანდაცვის დაწესებულებაში. ამიტომ ასეთი ტიპის კვლევები აუცილებლად უჭირდება. არ ჩათვალოთ რომ მე რაღაცა მთვარიდან ვარ ჩამოსული და გიყვებით ისტორიას, რომელიც არასოდეს არ მოხდება. ესეთი რაღაცები იოლი გასაკეთებელი იაფია და თქვენ როცა იქნებით კონკრეტული საავადმყოფოს ხელმძღვანელი, კონკრეტული ქალაქის ჯანდაცვის სამსახურის მინისტრი ან ქვეყნის პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი, ჩემი ძალიან დაჟინებული რჩევა რომ ეს გააკეთოთ. ეხლა აქ ვიარი ერთი სქემა, აი ნახეთ, ამას ვიარი მასლოვის მოთხოვნათა იერარქია. აი ეს იყო დაახლოებით იქ სიტუაცია იმ ქარხანაში, აი ეს დონე, სანამ ექსპერიმენტი დაეწყებოდა. ანუ მუშა მომდაშაობდა ზარიდან ზარამდე, მას ეზიზღებოდა თავის სამსახური, ერთადერთი სურვილი ჰქონდა, რომ მალე დარიგებულიყო ზარი და წასულიყო სახლში, ანუ არანაირი მოტივაცია მას არ ჰქონდა. როცა კედლები შეგებეს და ლანჩის მენიუ გაიზარდა, ხო? უკვე ნახეთ, გაჩნდა უსაფრთხოების განცდა, რომ ნახეთ, მე ცოტა უკეთესად ვარ დღეს. ანუ მარტო ფიზიოლოგიური მოთხოვნებას კი არ ვაკმაყოფილებ, რომ საჭმელი ჩამოსახში და დავეცი. ნახეთ, რაღაცაზე იზრუნოს. როცა მათ აზრი კითხეს, აი ეს ლუძე რო წაიყვანოს, უფასო ლუძე, ხო, ზარას რესტორანში და კითხეს ამიშებს, აი ხალხო, რას ფიქრობთ თქვენ? უკვე გაჩნდა რაღაცა სოციალური კუთვნილება ამ კომპანიის მიმართ, ხო? მე რონახეს რომ პროდუქტიულობა ამაღლდა და რაღაცა გაუსწრო თქვა General Electric-ს ამ კომპანიამ. უკვე რაღაცა სიამაყის ღრუსნობა გაჩნდა. და აი თვითრეალიზაცია არის აი ეს სტადია. ეს ყველაფერი განაპირობებს ხარისხს, იმიტომ რომ ხარისხი აი აქ იყო ძალიან დაბალი კონკურენტებს ჩამორჩებოდა. აქ უკვე 40%-ით გაასწრო კონკურენტებს აი კონკრეტულმა დავანებოთ თავი ვეღარვას მოგივიშებს. მოვიდეთ ცეკო. რამდენიმე რამე მინდა ვახსენო, ის რაც შეეხება პროფილაქტიკურ მედიცინას, საერთოდ პრევენციას. სკრინინგული პროგრამები ძალიან ეფექტურია, ხო? იაპი მოიცავს მოსახლეობის დიდ მასას და გვაძლევს ძალიან დიდ. მაგრამ პაპ სკრინინგი, პაპ ტესტი რას გვაძლევს? პაპა ნიკოლაოს ტესტი. საშუალოზე ხელი სიმსივნეების რას გვაძლევს? პრევენციას ძალიან ადრე, აფი 12-15 წელს არის. ის კაპიკე $5 მეტი არ არის ეს ტესტი, შეიძლება უფრო ნაკლებად. რაც უფრო მასიურად გააკეთებ, უფრო იაფიქიშდება. სამაგერო თქვენ თავიდან იცილებთ $12,000-15,000-იან დანახარჯს, როცა სიმსივნე განვითარდება, ხო? კონდომების გამოყენება, ანუ პრეზერვატივების გამოყენება, ყველაზე ეფექტურია დღესდღეობით HIV-ს ავადობის შესამცირებლად. ისე როგორც თქვათ აი ეს ბადეები, კოღოს საწინააღმდეგო, მალარიის წინააღმდეგო, იმიტომ რომ არსებობს დღეს ვაქცინა, რაღაც დაკვირვებული ეფექტურობის ვაქცინა არის, მაგრამ ძვირია. და სრულ გარანტიას არ ეძლევა და ბადე გაცილებით მაღალი ხარისხით ეძლევა გარანტიას. უსაფრთხოების გვედები. კარგია, ხო? დაასრულეთ ისტორია. ესე იგი, ეკანონი გააუქმა საქართველოს 1996 წელს, მიზეზი იცით რა არის, ხო? რატო აღარ მოგაიკეთებია საქართველოს გვედი? კორუფცია. მაშინ თავრობა ჩათვალა, რომ პოლიციელი სტამსრულებდა 5-10 ლარს, ხო? ვერაფერი ვერ მოუხერხა, რომ არა იყო. ამიტომ ყველას გავრცელებული კორუფციული სქემა იყო გვედი, გვედის გარშემო, ანუ რემინი ეგრეთ წოდებული. გაგაჭერებდნენ და გეტყოდნენ, რომ მოდით შევიდეთ ახლა გარიგებაში, თუ ვერ თქვა ჯარიმა თუ არ $15, გადამეტადე $15, გადამეტა $5. რო ვერაფერი ვერ მოუხერხა, თავრობა აიღო და გააუქმა გვედები. 2004 წელს მაშინ დეპუტატები ვიყავით და ჩვენ შევიტანეთ მე და რამდენიმე კიდე ერთმა ადამიანმა და კომიტეტმა ორი ნორმა შევიდა კანონში სრულებო, ერთი გვედები გახდა რეკოს სავალდებულო და მეორე რო კურს სასმენი ტელეფონზე სალაპარაკოთ, გავხადა იყოს ავადები და წაწე ჯარი. დამერწმუნეთ. ესე იგი კანონი ვიღილებოდა, ნუ ხო ძალიან ბევრი გვედურება მოისმინე ამ კანონის განხილვის პროცესში, რომ თურმე გვედი ცუდია, თურმე გვედი ქართველს არ ეკადრება, რომ ჩვენ ამათ ქართველები გვედს როგორ და მაგრამ ერთმა ჩემმა მეგობარმა ბიზნესმენმა მითხრა, რომ როგორ ეხა შე რა გინდა, ნუ ჩემი ის დიდარი კაცია, ბიზნესმენი, ნაშ დეპუტატი რო შე რა გინდა თქო, რომ ჩემი ექსპედიტორი, ანუ ძღოლელოს საქონელი და აქ მისკატუნა მაღაზიებში. შენ გინდა თქო, რომ დღეში 30 ჯერ საღაც მიდის, ხო? 30 ჯერ რომ გაიკეთოს და მოიცნოს გვედი. ეს ხო ჩამევარდა ბიზნესი. ბოლოს ხდომაზე რომ გავიდა ეს ის რა ქვია კანონი, გამოვიდა ერთი ადამიანი, ერთ-ერთი მაჟორიტარი და მე მაქსო ორიო ინფორმაცია რომელთაც პროკურატურა აუცილებლად უნდა დაინტერესდესო. მე მიკროფონთან მივა. მოკლედ ის ადამიანიო რომელმაც კურსასმენების კანონი გამოიტანა, მაგას აქვსო ბიზნესი. კურსასმენები შემოწმება და გაყიდვა უნდა. და ეს მეორეო მეტრეველი. მაგას აქვსო გვედების ბიზნესი.
კაკი გვაუნდო და ამიტომ შემოკანონე. წარმოიდე აბსურდის დონე. კურსას მერეს ბიზნეს კიდე გამიგია, ხო, ნუ როდესაც ფუშდება და შეიძლება წახვიდე ახალი იყიდო, ან თქვა iPhone-ის იყიდო ესეთი full one. მაგრამ გვედის იმპორტი წარმოგიდგენია. ხო წარმოგიდგენ რაღაცა. აი ესეთი რაღაცაც მომდა. თუმცა ეს არის კანონი, რომელსაც ყოველი 100 სასიკვდილო შემთხვევიდან 70 ადამიანი გადაარჩინა სიკვდილს. იოდიზებრებული მარილი ეს ამის შესახებ გაგონილოთ, საკვეთის ფორტიფიკაცია ასე. ამ ეს საზოგადო ჯანდაცვის ჩარევებია, რომელიც ძალიან მაღალ ხარისხს უაძლევს. ესეც გამოწვევთ. ეხა პროცესს გაზომავთ, თვითონ პროცესს როგორ უზომოთ. ჰაუსი რატო დავსვი არ? იმიტომ რომ ჩვენი უმეტესობა ჯერ კლინიკებში აყობილ ხართ იმ დენფანს, ნაჩვენებს სამედიცინის ფაკულტეტს, იმდენი არ გიმუშავეთ, რომ ყველა ნიუანსი იცოდეთ. მაგრამ მეორე სკოლა ფანტასტიკური საშუალება დოქტორ ჰაუსის ყურება, სადაც თუ კი რამე კაზუისტიკა ხდება სოფლიოს ჯანდაცვაში, ყველაფერი ხდება ჰაუში. რატო ხდება? იმიტომ რომ ესე არ არის რეალურად ჩვენი ცხოვრება გაცილებით წერდაშვიდია ექიმებს, მაგრამ ჰაუში არის აღებული იშვიათი დაავადებები და შტაბიზლები. იქნება თითქოს ეს კრონის დაავადება ყოველ მეხუთე პაციენტში. ესე არ არის. მაგრამ ჰაუსი რატომ მოიყვანეთ? იმის გასახსენებლად ეს საავადმყოფოში რა ხდება, სადაც დოქტორ ჰაუსი დადის. კომუნიკაცია როგორ ხდება, ხარისხი როგორ იზომება, როგორ ზრუნავენ, რომ თქვა ექიმი გამოიყურებოდეს ადეკვატურად, თქვა პაციენტის მაყოფილება რას ნიშნავს. ისეთ ანალოგიები რო გამოვიწვიო, ამიტომ ეს პატიოსანი კაცი გავსვამ სლაიდს. აკრედიტაცია საავადმყოფოს, ხო? ეს არის თავიდან ერთი კიორდი პირველი იყო სტანდარტი, ხო? რო არის სტანდარტი, რასაც ვადარებთ საავადმყოფო ვარგისია თუ არა შესაბამისია თუ არა ამ სტანდარტებს, ხო? მეორე. ისევ ის მოვლენები, რომელიც თავიდან აცილება შეიძლება, იატროგენული დაავადება. ხო. რა არის იატროგენული დაავადება? იატროს ექიმს ნიშნავს? ექიმის მიერ გამოწვეული დაავადება რა, ну, შეცდომა, გულგრილობა, უყურადღებობა, ხო? შეიძლება არანაირი კრიმინალი ამაში არ იყოს, უბრალოდ, ну, არ მეიცოდეს ის ექიმა, თქო, სიტყვაზე. საქართველოსში მე არ ამგონია ჩვენ ყველა ინფექციონისტები გადათვალოთ, თქვა შეიძლება 1000 იყოს ყველა ინფექციონისტი, 1000 ინფექციონისტი და ერთმანეთს დენგე კონდეს ნანახ. აი ერთი ვიცით საქმეა. დენგე არის ინფექცია, რომელიც მოდებულია ინდოეთში და ამაში რაღაცა ლაგაში. და ეს არის, აი როგორც ჩვენთვის გაცილებო დაახლოებით ესეთი რამე უტრიერებას ვაკეთებ ისე, მაგრამ თუ დენგე არის, იმიტომ რომ ვაგინახია, ხო ძალიან ძნელია რომ მას სწორად უკურაო რა. ნამდვილ შენ დანაშაული არ არის, მე მაგალითად 20 წლის წინ აქ იყო ერთი ჯგუფი ჩამოსული ამერიკელი ექიმების ინფექციონისტების და წავალ ინფექციურ საავადმყოფოში. და მე იყო სამი შემთხვევა ეწვა ანთრაქსის. ჯილებს. ეს ხალე ვინც მიყვანე, იყო პროფესორი გვერდი 20 წლის განმავლობით და თვალ გაუხდა ამხელა. აჩვენა. ვერ ვიფიქრე რა შეიძლება, მე მიყვანე, აჩვენა, იქ ჩამოვიდა პაციენტებიც ადელაპარაკა, მე მეორე პალატაში გადავიყავ და რო გითხრე რა შეიძლება საქმე 20 წლის ფაზისო პროფესორი გვერდი ინფექციურ საავადმყოფოში დიჩივ და მე ჯილეხი აღენა. ანუ იატროგენული დაავადებები ძალიან მნიშვნელოვანი. ჰოსპიტალური ნოზოკომიური ინფექციები, ამაზე ვისაუბრეთ. და პლუს ამ ორს მოყვება კიდე, თქვა, იმისათვის, რომ ერთის ხრი თქვენ ექიმებს мотиваცია შერჩეთ, რომ კარგად იმუშაონ და შიში არ ქონდეთ, მაგრამ ვაიმე არ დასაჯო, ვაიმე არ დამხრიდო, ხო? სამედიცინო საქმიანობის დაზღვევა, რაც ეხლა იდგოს, აი პირველ ნაბიჯებს აკეთებს საქართველოში, ანუ malpractice insurance-ს გასაც. Так. ამაზე ყველაფერზე ვილაპარაკეთ. ორი დამეს გამოტო. ხო. DRG-ს. DRG რატო მოიყარე? DRG ვიცით რა არის? Diagnostic Related Group, ხო? ანუ არსებობს საავადმყოფოების დაფინანსების სხვადასხვა მოდელი, მაგალითად, არის ქვეყნები, სადაც საავადმყოფო საფინანსება როგორც წინა წელს ბიუჯეტი შეხედავენ. და ამის მიხედვით თუ წინა წელს ბიუჯეტი ვერ აიწოს უფრო ნაკლებს მიცემენ, თუ ზედმეტი გადახარჯეს ნახავ ჯიბეში ხარჯ ჩაიდეს და თუ ეს ჯიბეში და არაფექტურობის გამო არიყო, მერე შეიძლება ბიუჯეტი მოუმატოთ, ხო, ეს არის ბლოკ ბიუჯეტი. არის დაფინანსების მეორე მეთოდი. მაგალითად საწოლდღეების მიხედვით, ანუ საშუალო გაფასება არის ერთ საწოლდღეს და იმდენს რამდენსაც გაატარებს პაციენტი საწოლდღეს საავადმყოფოში, ის მრავლდება ამაზე და პაციენტების რაოდენობაზე ის ეძლევა იმას რაღია. მაგალითად მესამე არის DRG, ანუ ყველა დიაგნოზს აქვს თავის ფასი. ეს მეთოდი დღეშვეთა გამოიყენება. აკაპიტაცია. აკაპიტაციას ყურავთ. ანუ ყველა დაავადებას აქვს თავის ფასი მის მენეჯმენტს და გამოდენა რიკიდან რამდენი ამ დაავადებით მოვიდა თქვენთან პაციენტი, ამას გადაამრავლებთ იმ კონკრეტულ დაფაზე, თქვა $500 და ამას ამონაზღავებთ საავადმყოფოს, ხო? აკაპიტაცია კიდე სხვა არის. აკაპიტაცია პირველ ჯანდაცვაში გამოიყენება ძირითადად ერთ სულ მოსაფლეზე. ის ავატარის თუ არ არის რაღაც კონკრეტულ ფიქსირებულ დაფასებით. თუმცა კიდევ სხვა მეთოდი იყოს, შეიძლება გამოყენებინა როგორც არის ფიქსირებული.
მაგრამ თელი ამბავი რა შეიძლება იყოს, რომ აი ეს DRG-ს ან ნებისმიერი სხვა გადახდის მეთოდი უნდა ადეკვატურად იყოს მოთავსებული იქ იმ კონკრეტულ პოლიტიკურ რეალობაში, რომ მას შეიძლება საპირისპირო ეფექტი მოხდეს. მაგალითად, 1996 წელს საქართველოს ჯანდაცვა უკვე დეკლარირებულად რეფორმის შედეგად გადაერთო საბჭოთა ჯანდაცვიდან ქართულ ჯანდაცვას. მთავარი განსხვავება რა იყო? რომ აქ შემთხვევაში პაციენტი უფრო მეტი ხდიდა, საბჭოთა სისტემაში პაციენტი ჯიბიდან ხდიდა არალეგალურად, ანუ ასე ვთქვათ, პატივცემდა ექიმს. უცებ უთხრეს პაციენტს, რომ ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, იმიტომ რომ 1 დოლარზე იმ ხარჯებოდა დაახლოებით 1 მოსახლეზე, ეხლა გაიგეთ ეს ნახა ჯიბიდან. და სახელმწიფო თქვა, რომ მოდით რამას მე გავისტუმრებ, ის რაც შემი ვალდებულებაა, ამას გადავირთი DRG-ით, ანუ აიღეს დაავადებები და ზოგ დაავადებას, რომელიც ითვლებოდა უფრო ძიმიან, უფრო მეტ გასასწრებში აგდეს პაციენტს. მოდი ამას რაღაც პროცენტით დაუფარო პაციენტს და სხვა დაავადები გადაიხადოს პაციენტს. თითქოს რაციონალურია რა, ეხლა მაგალითად სუბდო ჯობია დააფინანსოს სახელმწიფომ თუ თქვათ ჰოლიცისტექტომია. ალბათ დაბრუნდეს მშვიდის პლანტება, ოწოვე რა. მაგრამ ამის შედეგად რა მევიდეთ, იცით? აი მაგალითად დავიღოთ ორი დიაგნოზი. ქრონიკული აპენდიციტი და ოწოვე აპენდიციტი. თუმცა ეხლა დღევანდელ კლასიფიკაციაში ქრონიკული აღარ არსებობს, მაგრამ თქვა თეორიულად, მაშინ არსებობს. ოწოვე აპენდიციტი სახელმწიფო აფინანსებს, ქრონიკულს არა. თქვა ქრონიკული აპენდიციტის მკურნალობა ღირს თქვა 400 ლარი. ხო? ოწოვე აპენდიციტის შემთხვევაში ჯდება 200 ლარი პაციენტისგან გადასახდელი, იმიტომ რომ შემდეგ 200 ლარს იხდის პაციენტს სახელმწიფო. ანდროს კურნალობის მეთოდი არის აბსოლუტურად ერთი და იგივე. ოპერაციების შედარებაც ხდება ამ აპენდიქსის ამოკვეთით. ექიმის ხელფასი თითქმის არ აქვს, თვეობით არ გაგინონ მის ხელფასს. ანდროს ექიმებმა მოიფიქრეს ფანტასტიკური რამე. მოდის პაციენტი და ეუბნება: "იცი რა ჩემო კარგო? შენ ახლა უნდა შეიტანო, გაქვს ქრონიკული აპენდიციტი. სალაროში უნდა შეიტანო 400 ლარი. მომიტანო ქვითარი და ხოლმე შემდეგ ვიწყებ თქვენს კურნალობას." მაგრამ არის ესეთი გზა. წავე აპენდიქსს სახელმწიფო აფინანსებს თქვა სიტყვაზე 200 ლარი. დანარჩენი 200 უნდა გადაიხადოს. 200 და 400 შორის არის სხვაობა 200 ლარი, ხო? 200 ლარი მაშინ დიდი ფულია. მოდი შევთანხმდეთ შემდეგნაირად. არჩენგენ, არჩენგენ. გადამიხადე 300 ლარი, მაგრამ გადამიხადე მე. ხო და მე გაგიკეთებ ზუსტად იგივე ოპერაციას, რაც უნდა გავეკეთებინა შემთთვის თუ თქვა დაგაფინანსო და სახელმწიფო. შედეგად რა მევიდეთ? ის რომ ეხა მეორე საკითხია, სწორია თუ არა დაავადების მიხედვით პაციენტების დაყოფა ვის უაძლევთ ფულს და ვის არ უაძლევთ, ამას დისკრიმინაცია თქვია სხვა ენაზე დაავადების მიხედვით. მაგრამ თქვათ და ეს სწორია. მე ხოთული რომ ეს წვავე აპენდიციტიანი უფრო ასე თქვათ მძიმე კონტინგენტია რა, რომ საუცილებლად ჭირდება. რეალურად თანხების გადაკაჩვა ხდებოდა იქეთკენ, ვისაც სახელმწიფომ ჩათვალა რომ იმდენი გაჭირვება არ აქვს. და სტატისტიკას როდის რო შეგეხედათ, ნუ გასაოცარი რამე იყო ქართულ რეალობაში რომ მოსახლეობის ნახევარს აქვს წვავე მდგომარეობა, ანუ იმ სტატისტიკით, ხო, რაც მაშინ იყო აი ფინანსური სტატისტიკით, ჩვენ ახლა აღარ უნდა ყოფილიყავით აქ ამ აუდიტორიაში, უნდა გამხრალებო ჩვენ მოსახლეობა, აღარ უნდა ყოფილიყავით. მე მაგ მაგალითად მეორე ისტორია, ჩემ ერთ ნათესავს ჰქონდა ლიპომა ბათუმში, დამირეკა, მითხრა ლევანშვილო მიშველე, მითხარი ჩამოძაგით, ჩამოვიდა, ნუ როგორც ხდება საქართველოს დაურეკე თავარი ქიმს რომ შეინჭერები ამას გაუკეთე ოპერაცი კირაზე ლაპარაკი. ნუ ის თავარი ქიმი მიხვდა რომ მე მქონა იმ 15 წელს ამას გიყო. მქონა იმდენი საშუალება რომ კიდე სადაზღვო ფონდში ვიღაცისთვის დამერეკა და მე თორეს დააფინანსე. მოკლედ თელი ეს ისტორია ამაზე აიყო, რომ თქვა ჩემ დასნობებს. ლიპომა რა არის იცით ხო პატარა რაღაცა ცხიმროვა, რომლის ამოკვეთას ეხლა თქვენ ყველა შეძლებთ რა, მეტნაკლებ ვისაც ქირურგია გავლენა. მომიტანა ჩემ ახლობელმა ესა ინოისი აგარჯ როდესაც უნდა წაიღო სამინისტროში და ზარი უნდა მივაყოლო. როცა ლიპომის ამოკვეთა ჟდებოდა იმ პერიოდში დაახლოებით აი თავი გოლ 75 ლარი 600 ლარიანი ბილი მოვიდა. მე დავინტერესდა დავიწყე დათვლა. მარტო ბილი იყო 2 კილომეტრ ნახევარი. თუ მეტი. რა საკვირველია ეს ასე არ მოხდა დაური იმექიმს და საბოდური უთხარი საკმაოდ დასაბუთებული. კაცო შე რა გინდაო? შე ხო მაინც გაიკეთებელი მაგას. არა მოთხრა, ჩემ კარგო გამოწარე რეალისტური ბიუჯეტი. ამ რა ხდებოდა? რაღაცა რაც ეს ექიმი უნერო ჯიბეში იდება რა. მეორე ნაწილს ახმარდა იმ პაციენტებს, რომელსაც გადახდის და ვერ ყოფილა. ეხლა რატომ მოუყევი სიტუაცია? ეხლა წარმოვიდეთ, იქნებოდა იმ პერიოდში ჯანდაცვის სისტემაში სიტუაცია ნორმაში. ხარისკი გვექნებოდა, როცა აი ესეთი დეფორმაცია ხდებოდა საფინანსო თვალსაზრისით. ეხლა რო დაუბრუნდეთ ჩვენ ექსპერიმენტს. ესე იგი. აჰა, სიხშირეების. ოკეი, კარგი. ეხლა ვატარებთ ექსპერიმენტს მოკლედ. დავიდა. ექსპერიმენტს კი რა უკვესოთ? ხავშობით ეს გრაფს. თქვენი პასუხები საფუძველზე 30 ის ბლანკეტა დარიგებული
70 ანკეტიდან მე ხომ იმ აქვს ზრდადობის მიხედვით სკორი. წერ ტიტული ნომრის ქვეშ სკორს. Мизани порон гвенаха асети лекциис гамртот гишти ту ара киде ано гишти ту ара инвестиреба хо реалурат эси а ну чемтус эха шида саргеблобисвис чемтус эс нишнавс имас ро рагацеби уна гавасцоро гасасурებელია а ме ар вици жер ар минахем ре рандомиме шкеда ро аре мититебули иса раквия рагаца вот коментарები дамас კითხულობ როგორ წესი, იმიტომ რომ ჩემს მნიშვნელოვანია რომ შემდეგი მსგავს შეხვედრა რო იქნება იგივე თემაზე, სხვა თემაზე, რომ ის რაც შემიშვნა კონდა გასწორდეს თუ ეს მისაღებია ჩემს, ხო? ანუ ხარისხზე მსჯელობდა. ერთის ჩემთვის ეს არის ხარისხი და თქვენთვის ეს როი უნდა იყოს იმის მაჩვენებელი რომ ამას იყიდით რაც თუ აღარ იყიდეთ. მიხოთ იმის რომ ამ წუთში ეხლა დღეს თქვენ ამაში ფულს არის დაპირდაპირი გზით იყიდით, იმიტომ რომ ის რომ მე ვარ დასაქმებული ამ უნივერსიტეტში, ეს ფინანსდება თქვენი გადასახადები და რაც შემოგაქვთ. ანუ მე რო არ ყოფილიყავი დაქირავებული და არ დაფინანსებული ხავ ამ გადასახადებიდან აქ არ ვიქნები. ხო სწორია? რა ხოლმე არის მომავალში? აა მოკლედ ამ წუთში ორ რამეს ვუყურებთ. ერთი, ჩემი ინტერესია რომ მე ჩემ პროდუქტი გავყიდო და ამიტომ მე მაინტერესებს ხარისხი მაღალი მქონდეს და თქვენი ინტერესია ღირს თუ არა ამ პროდუქტის ყიდვა, ხო? აი მას ვუყურებთ. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. დარბაზში ზის ალბათ 40 კაცი. ამ 40 კაციდან 30-მა შეავსო ანკეტას, ხო? და 30 ანკეტა მქონდა. ანუ response rate, ანუ პასუხის rate-ი, რა, 30 კაც დაურიგეთ, 30-ვე შეავსო არის საკმაოდ მაღალი. ანუ თუ ჩვენ ავიღოთ, რომ ეს 30 კაცი არის ჩვენთვის საინტერესო პოპულაცია, ვისი აზრით გვაინტერესებს, ზუსტად 100% ავსახეთ მათი აზრი. მაგრამ რიცხვები არის განსხვავებული, იწყება 75-დან თავდება 100-ით. ხო სწორია? ეხლა რომელი ავიღოთ, რომელია, რომელი რიცხვი გამოხატავს ყველაზე მეტად თქვენს განწყობას? რა უნდა გავაკეთოთ? საშუალო, ხო? საშუალო როგორ კეთდება? ჯამი გაყოფილი 30-ში ამ შემთხვევაში რა. აბა მოდით დავთვალოთ ახლა ეს. ისე თქვენა შეგაწყვეტთ. ანუ აი ესენი დააჯავეთ და გაყავით 30-ზე. ანუ საშუალო კარგი რამეა რა. ჯამი გაყოფილი ერთეულების რაოდენობას. ანუ აქ რამდენი გამო? საშუალო მოდი ისე ინგლისურ ტერმინებს გამოვიყენებ. ეს უფრო არაური ტერმინები. მოდის 90.6 მეტრი. 6 მეტრი. რამდენი გამოდის ახლა ეს შეფასების სისტემა? A. გადასარ. მაგრამ ახლა მოდით ვნახოთ მეორე ინსტრუმენტი. მიდია, ანუ შუა. რა იქნება მიმიდიენა როგორ არის 13-15-ის ჯამი? კი ბატონო, აი მე14-ასა და მე15-ის შორის რა კი შუა, ზუსტად შუა, ანუ მოზრდადობის მიხედვით დავალოთ რა. აი ზუსტად შუა. არის? ბოდიში შემეშალა. მე14
მეთხუთმეტის და მეთექვსმეტის შორის. არის 90-ა და 95-ის შორის, ხო? ანუ რას ვაკეთებ? ამა ჩემი უნდა გავყოფორზე გამოდის რამდენი? აბა ნახეთ. ბატონო? 92-ით 5. ხა აქ თითოს დიდი განსხვავება არ არის, არა ორივე A-ია. მაგრამ ეხა წარმოედგინეთ აუდიტორიაში რო ყოფილიყო, თქვათ, გარდა სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტების, თქვათ, სიტყვაზე, რომელიმე უნივერსიტეტის ფილოლოგიური ფაკულტეტის სტუდენტი, რომელსაც დააძალეს აქ ყოფნა. რამდენს დაწერდა ისა? აი, აქ თქვათ, 75-ის მაგრამ შეიძლება ყოფილიყო 20. ო? თქვათ, თქვათ, იქ იყო თეატრალური სტუდენტი. იმა შეიძლება ცოტა მოწონებოდა თქვათ სამსახიობო ხელოვნებას ლექტორებს და დაეწერა 25. ხო? მაშინ მინი მეკნებოდა გაცილებით უფრო ნაკლები. ხო? რატომ მოიყვანე ახლა ეს მარტივი სტატისტიკური ფოკუსი? იმიტომ რომ თუ პოპულაცია დიდია, რაც უფრო მეტია პოპულაცია, ნუ და მიდია ერთმანეთთან უფრო ახლოს არის. ანუ რომელს გამოიგერებ და რა აღნიშნავს? გამიგეთ? აი როგორც აქ იყო ან თუ ჰომოგენურია მეტნაკლებად აი ეს პოპულაცია, გამიგეთ? და თუ პოპულაცია პატარაა, მაშინ ჯობია მედიანი გამოიყენოთ. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, აი ხო გრაფიკულად რო ავსაზროთ ეს, ხო? ან ყველა თქვენ გაცემული ან ჯამობ რიჩს, რო თავისი ადგილი მიუჩინოთ, ხო? აი თქვა აგი არის 100, დაკარგე 0, ხო? აი ამ ტენდენციის მიხედვით, სადაც 92-ის 90-ის რეგიონში იქნება თუ წეთოს დავარდა, ხო? და ის თეატრალური სტუდენტა ფილოლოგიური ფაკულტეტის სტუდენტი არის რაღაც ალბათ სა. ანუ წარმოიდგინეთ 28 არის აქ და 2 არის სადღაც სა. ანუ ამ შემთხვევაში ეს 2 არასახავს საერთო განწყობას. ან შეიძლება ისინი უბრალოდ თეატრალური სტუდენტები კი არ არიან, საერთოდ არ არიან ეს ადამიანები, ასე ვთქვათ. და შეცდომით მოხდა მონაცემების მოცემა ჩემთვის, არა? მაშინ მე ვაკეთებ data cleaning-ს, არო მონაცემებს წმენდა. და მაშინ ამის შემდეგ შეიძლება თუ პოპულაცია დიდია გამოვიყენო საშუალო, მაგრამ თუ პოპულაცია ისეთი მცირეა, როგორც აქ იყო 30 ადამიანი, მაშინ ჯობია გამოვიყენო მედიანი, მაგრამ ესეც არ არის თავი, ჩემო კარგებო, თავი რა არის? აი ეს გააკეთოთ. ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების დროს აი ეს მარტივი რაღაც, ხო? რო ტენდენცია ვნახო. რასაც ჩვენთან ყველაზე ხშირად ამას ვინაკეთებენ, ცით მანქანის დილერები და პოლიტიკური პარტიები, რომლებიც პრაქტიკულად ყოველ ორ კვირაში იკვლევენ რეიტინგს, მაგრამ ერთი რამე გვაუძლება, რომელიც ბერტუნას ალბათ გავლილია გასაკუთრებით მაღალ კურსებზე. რეგრესია. ანალიზი სტატისტიკური, რომ ეს რეიტინგის ვარდნა ან მატება რასთან არის კავშირში და რამდენად ეს კავშირი არის ძლიერი და რამდენად ნამდვილია. აი მაგალითად, ერთი კვლევა იყო კლასიკური შტატებში, ერთ-ერთი კვლევა ამტკიცებდა, რომ ის ადამიანები, რომლებსაც უვითარდებათ ფილტვის კიბო, მათი 70% არის ყავის მოხმარებელი. შესაბამისად, დასკვნა შეიძლება დაიდოს, რომ ყავა იწვევს ფილტვის კიბოს, ასეა? არა, აბა რა ხდება? შეიძლება სხვა რეჟიმი. ანუ ყავა ამ შემთხვევაში არ არის ის ცვლადი, რომელიც იწვევს რეალურად დამოკიდებული ცვლადის ცვლილებას. შუაში არის სიგარეტის მოწევა, სხვა ცვლადი, რომელიც არის კონფაუნდერი. კონფაუნდერი ქვია მას. ანუ ის ადამიანი, რომელიც ყავა სვამს, ის დიდი შანსი სიგარეტსაც ეწევა და აი ეს იწოს მე. ყველა ვარიანტში ერთი მორალი, რაც ალბათ ამ ოთახიდან თქვენ უნდა წაიღოთ, ალბათ არის ის, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების ეს იქნება ხარისხის კონტროლი, ეს იქნება ხარისხის უზრუნველყოფა, ეს იქნება მენეჯმენტის გამოჯობესება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რიცხვები და სწორად ჩატარებული სტატისტიკა, ამიტომ არავინ არ დამაჯეროს, რომ არსებობს დედამიწის ზურგზე ისეთი ადამიანი, რომელსაც ერთ დღეს მოუვა მის კონკრეტულ გამოცდილებას დამყარებული გადაწყვეტილება, რა უნდა გაკეთდეს. და ბოლოს ესეთ რიტორიკულ კითხვას დავსვამ, რა არის მაინც ხარისხის კონტროლი? როგორ ფიქრობთ? ხარისხის კონტროლი ჩემ თვალსაზრისით და არის აისბერგი. ეხლა ამ აისბერგზე მოგიყვებით ერთ ისტორიას. ეს არ არის ინტერნეტიდან აღებული, ეს ჩემი საკუთარი აისბერგია. კანადაში რომ ვმუშაობდი, სენჯონში მომიწია, სენჯონში არის ლაბრადორში, ნიუფაუნდლენდ და ლაბრადორი თუ რუკაზე გავსოთ, ყველაზე აღმოსავლეთი წერტილია, ეს ნახევარკუნძული და კუნძული არის. რომელიც კანადის ნაწილი გახდა, მანამდე რაღაც დამოუკიდებელი ტერიტორიის სტატუსი ჰქონდა ბრიტანელებს და კანადელებს შორის, კანადის ნაწილი გახდა 1975 წელს. ეს სენჯონში არის პოპულის პატერა, ეს მეთევზეების სოფელი.
რომელიც ახლა არის საშუალო ზონის და ფონის ზონის ქალაქი. რა. სენ ჯონსი ყველაზე აღმოსავლეთ წერტილია ჩრდილო ამერიკის კონტინენტს, ანუ ევროპიდან მიფრინავთ, აი, არ ვიცი, ვინცაც გიფრინეთ ევროპიდან. იქო რუკახომა იმაზე მონიტორზე რა და პირველი რაღაცა სიცოცხლე გამოშდა, მანდ ყველაფერი ლურჯია, ხო, ოკეანე და უცებ რაღაც გამოშდება წერე სენ ჯონს, აი ქვითო. ეს არის ადგილი, სადაც ახლომახლო ჩაიძირა დაახლოებით 200 მილი აქედან ტიტანიკი. და საინტერესო ადგილი, რა ძელჩების რაღაც კონფერენცია იყო. უცებ ვიღაცა მოვარდა ადგილობრივი, არის გარეთა წამოთ ახლა იქეთ მეთევზეების დასახლებაში პატარა ყურია და რაღაც უნდა გაჩვენოთ. აპრილის თვეა. მივედით. დაგვდა აისბერგი, ანუ აისბერგები მაისში ჩდებიან, ეს ტიტანიკი მაისში ჩაიძირა. და ეს რაღაც იმ წელს ერთობა თბილოდა იქ ჩდილოეთით და ეს მოწყდა, ეს ყუნა და წამოვიდა, დინება მოიტანა, შემოვიდა აი ამ ყურეში, აი აქ. ვიწრო შემოსასვლელია. ეს ჩვენი აისბერგი შემოტრიალდა და გაიჭედა. კომპლეტ რატო ვაკავშირებ ახლა იმას, რა ვიცი, საზოგადოებრივ პროცესორად ხარისხის კონტროლს. აისბერგი მეგონა თეთრი ქათქაცა. აი თეთრი, ქიმიურის ნაჭერი. აღმოჩნდა თეთრი, მაგრამ იცით როგორი თეთრი, ესეთი ცოტა აი ბოლნარევი თეთრი და წვანე და ლურჯი ნიუანსები და აი აქ ამ აისბერგს. აი აქ. ნახეთ აქვს საოცარი ფერის მოწვანო მოლურჯო ზოლი. ბერმიუდა ერთი თვის ხელი დახატა ვიღაცა მაგ კომპიუტერული გრაფიკა. რეალური დეზოლი არის, ამოშთა რაღაც წყალსცენარების დემოკრატების ეფექტი, მაგრამ მე მეგონა ის გემო სუსხვა ფერის და სუსხვანაირი. ანუ ასევე ხარისხის კონტროლიც ცით. გონია ერთი და ამოშთება ხოლმე მეორე. ძალიან ბევრ ჯანდაცვის პროფესიონალს დემდე გონია რომ ხარისხის კონტროლი არის, როცა შეხო საავტოპოში და დააციუგე პერსონალს. რო ხარისხის კონტროლერი როცა დილის კონფერენციაზე მუშდაარო, ხარისხის კონტროლერი ვიღაცას გალანძღა. ხარისხის კონტროლერი თქვათ მარტო დაფლიქ სიკვდილობას, მაგრამ არ შეხედავ დიაგნოსტიკურ ჯგუფს, სადაც ამდენი სიკვდილობა და ეგვისე არის ეგვიპტის სიკვდილობის დასო. ეს ერთი მორალი ამ აისბერგიდან და მეორე მორალი ჩემთვის იყო რომ ეს აისბერგი ძალიან დიდი იყო. ეხლა ამ სურათს რო შეხედავ, აქ ჩანს სამი აისბერგი, ხო? ნახეთ. ერთი, მეორე და მესამე. ანუ მე აქ დავინახე სამი მოვლენა პირველ მისვლაზე. გერჩი მეკა ავსტრიელში და იმა გადავიდო სურათი და მე უნდა ვიყო სამიაო, ხო? და მეთქალი ალბათ სამი. აღმოჩნდა ერთი. ეს ენი ძირი და რეპლეთა დაკავშირებამ სამთავს სამს აქვს თავი ამოყოფილი. ანუ მეორე მორალი არის ის, რომ შეიძლება თქვენ გონიათ რომ ეს მოვლენა არის რაღაცა სამი მოვლენა, ოთხი მოვლენა ერთმანეთთან კავშირში არ არის. მაგალითად ისი არის ხო თამბაკო და ყავა, ხო? და ამდროს კავშირში და მესამე რომ დაცილებით დიდი ნაწილი აისბერგის ახლა უნივერსალური მასშტაბებით ჭეშმარიტებას დაცვეთილი ფრაზა. დაცილებით დიდი ნაწილი არის ქვეშ. ჩვენ ხედავთ მარტო ზედაპირს. ახლა საკმაოდ ცუდი რეზოლუცია აქვს, მაგრამ თვითონ ფაილი დიდია რა და კომპიუტერში რომ ნახოთ, აი აქ ტონალობა წყლის სხვა არის, ანუ იმის სკეიზა ჩანს, ძირი ჩანს აისბერგის. ჩანს ხომ აქედანაც, ხო? დაცილებით დიდი ასევე რა ხარისხის კონტროლის. როგორც ზედაპირზე ჩანს, ახლა მე როგორც საავტოპოს დირექტორი ამას ხედავ, ანუ უნდა ხედავდე, შეიძლება ხედავდე, როგორც ისეთ რა იქ ვიღაცა დანამშრომელი, თქვა არ არის პროფესიონალი, არაკეთებს ოპერაციას კარგად და ამიტომ ის თქვა რომელიღაც კი პატარა გამოფილებაში პაციენტი ბევრი არ მიდის, მაგრამ ეს არის აისბერგის ზედა ნაწილი. ქვედა ნაწილი შეიძლება რა იყოს, ისეთ სუსხვა რამე, როგორ ელაპარაკებიან ეკიპები პაციენტებს. რომელსაც ჩვენ არ ზომავთ დამეჯერეთ რა. არც ერთი საავადმყოფო თბილისში იშვიათი გამონაკლის გარდა, გარდა არ უკეთავს, არ ფიდბექს არ აკეთებს პაციენტებს და არ ურეკავს საჭდე არ ეკითხება ხალხო რას ფიქრობთ. მე არ ვამბობ რომ პაციენტი ასე ვთქვა დასაკუთებულ მაღალი საერთაშორისო ღირებულების პასუხს მოხდეთ, იმიტომ რომ ის ყოიქინე არ არის, მან არ უნდა იცოდეს ის ხო ჯანდაცვის ფინანსისტი არ არის. პაციენტი ყურებს ორ რამეს რეალურად. თუ გადარჩა. ხო? ყურებს ორ რამეს. ერთი არის hotel services. ანუ როგორია ოთახი, палата, არის თუ ორი туалеტი, საშხაპე, ტელევიზორი, რადიატორი, ქარი ხო არ უბერავს, სუნი ხო არ დგას, აი ამას, ანუ სასტუმროში სერვისებს. იმიტომ ის ავეც ოპერაციაში ვერ შეიძლება ვერ ყურებს როგორი ოპერაცია კეთება, ხო თავშთავ ვერ შეიძლება. ისუმეთ. მან არის ანტიბიოტიკი რომელი დანიშნეს. აი ამას უყურებს. და მეორე კომუნიკაცია, როგორი დამოკიდებულება აქვს მას, მასთან სამედიცინო პერსონალს და სხვებს. ხო? მაგრამ ამასაც არ ზომავთ. აი მასში ჩვენი პრობლემა. ამიტომ ხარისხის კონტროლი არ არის მარტო ის რა ჩვენ გონია. ეს არის ძალიან დიდი რამე და ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება ყველასგან პარისმაიჭოს, მაგრამ გასოთ ჰოლთორნის ეფექტი მე იმ რაგეთი. შეიძლება კონკრეტულ პოპულაციას არაფერი არ გაუკეთო, მაგრამ თუ ის რაღაცა საერთო კუთვნილების სპირიტი სული გაჩნდა, ხო?
ადამიანებში ეს იმუშავებს დამოჭერით. ძირითადად ხარისხის კონტროლი არის ადამიანებთან ადამიანების მოტივირების ფუნქცია. აი ეს ძალიან მოკლედ თუ კითხვები გაქვთ, გიპასუხებთ სიამოვნებით. თუ არა გაქვთ კითხვები და მერე გაჩნდება ჩემი იმეილი, მე მგონი იყო პირველ სლაიდზე, ერთი წუთი დავაბრუნოთ. აგერ არის ჩემი იმეილი. ოდა დიდი სიამოვნებით მივიღებ კომენტარებს, კითხვებს, კრიტიკას. წინადადებს რა ვიცი კიდე რა. Thank you.